გამშვიდობისა დღეს 18 თებერვალია ორშაბათი თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადს დღევანდელ ეთერს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით ყველს მინდა წარმატებული დღე წარმატებული სამუშაო კვირა გისურვოთ მეც ვერთდები შენ სურვილს ელისაბედ ბუნებრივია რომ მივესალმები ჩვენ ზვირფას და ერთგულ ტელემაყურებელს და მადლობას გადაგიხდით იმისათვის რომ ჩვენ ვფიქრობთ ყველაზე სწორი არჩევანი გააკეთეთ რადგან გადაწყვიტეთ რომ დღევანდელი დილა ჩვენთან ერთად დაიწყოთ ვიდრე ტრადიციულად მოგახსენებდეთ სტუმართა შესახებ შეგახსენებთ საეკლესიო კალენდარს დღეს საქართველოს 60 კილო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია მოიხსენიებს ქალწულ მოწამე აღათია სიცილიელს, ასევე მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს თეოდულისიას, ელადის, მაკარისა და ევაგრეს ჩვენ წმინდანების შემწეობასთან მფარველობას გისურვებთ. და გადაცემის დასაწყისში ტრადიციულად ანონს გაგაცნობთ. თქვენთან შესახვედრად ემზადება და უკვე რამდენიმე წუთში სტუდიაში შემოგბრძანება და ვფიქრობთ საინტერესო თემაზე მოგვიწევს საუბარი. წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია ჩვენ ვისაუბრებთ თავისუფალ არჩევანზე და უფლის ნებაზე. თბილისში ინტენსიური მშენებლობები აღარ განხორციელდება. თბილისისათვის ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება სულ რამდენიმე დღის წინ გაახმოვანა თბილისის საკრებულომ და მერიამ. თემაზე სტუდიაში სტუმარი ისაუბრებს, ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი გიორგი ტყემალაძე. ზაქარია ფალიაშვილის სახელობის თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში კი დონ კარლოსის პრემიერა შედგა. უფრო ვრცლად ამ სპექტაკლის შესახებ ჩვენ ოპერის მსახიობებთან ერთად ვისაუბრებთ, რომლებიც ასევე სპექტაკლში იღებენ მონაწილეობას. შემოგვიერთდებიან ქალბატონი თამარ ივერი და ბატონი გიორგი ანდღულაძე. უკვე მეოთხედ გაიცემა ცნობილი საზოგადო მოღვაწის მეცნიერის საქართველოს ბოტანიკური სკოლის დამფუძნებლის ნიკო კეცხოველის სახელობის სასკოლო პრემია. თემაზე სტუდიაში სტუმარი ისაუბრებს, ჩვენი სტუმარი იქნება კავკასიის გარემოს დაცვითი ორგანიზაციების ქსელის წარმომადგენელი რეზო გეთიაშვილი. და ერთი სამწუხარო ინფორმაცია გარდაიცვალა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმიდესა და უნეტარესის მთავარი სტიქაროსანი ლევან ბორტიშვილი. საპატრიარქოს ტელევიზია ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფი სამძიმარს უცხადებს გარდაცვლილის ოჯახის წევრებსა და ახლობლებს და ბუნებრივია გთხოვთ რომ ლევანის სული თქვენს პირად ლოცვებში მოიხსენიოთ. უერთდები რა თქმა უნდა საერთო სამძიმარს და მწუხარებას. ახლა ვიდეო შემოგთავაზებ და რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით მამა შალვასთან ერთად. დროებით. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწორები? რამ განაპირობა მათი არჩევანი? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ
საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრომ. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. გრძელდება გადაცემა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ და როგორც დაგპირდით გადაცემის პირველ ბლოკში სასულიერო პირთან ერთად დავბრუნდით. სიამოვნებით წარმოგიდგენთ მას შემოგვიერთდა წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია. დილამშვიდობისა. მადლობა რომ გვესტუმრეთ. მამა შალვა, საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, თავისუფალი არჩევანი და უფლისნება ასე დავასათაურეთ. ნუ აღარ მოვყვებით ახლა იმას საუბრს დასაწყისში და დროს არ წავიღებთ თუ ეს არის თემა, რომელიც მუდმივად საინტერესოა კაცობრიობის განვითარების ნებისმიერ ეტაპზე და ბუნებრივია რომ არც ჩვენ ვართ ამ ხრივ გამონაკლისები. ხშირად ვერ იგებენ ხოლმე ადამიანები რას ნიშნავს თავისუფალი არჩევანი, როგორ უნდა გვესმოდეს ის, როცა ამავე დროს არსებობს უფლის განგებულება, უფლის ნება. თუმცა თუ აი წარსულს გადავხედავთ, თქვათ, პირველი კაცობრიობის ისტორიაში, ვინც აკეთებს არჩევანს, ეს არის ადამი, ხო? ასევე არჩევანი ჰქონდა იუდასაც თავის დროზე, ხო? რა არჩევანს, რა გადაწყვეტილებას მიიღებდა ის ზეციურ ძალებს თუ კი შევეხებით, ლუციფერმაც მიიღო გადაწყვეტილება და აირჩია ის, რაც აირჩია. ანუ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, როგორ უნდა გვესმოდეს ჩვენ, რომ ჩვენი არჩევანით არ დავიღუპოთ საკუთარი სული და არ შევეწინააღმდეგოთ უფლის ნებას. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. ჯერ მინდა რომ სამძიმარს შევერთე ლევანთან დაკავშირებით, რავი, საოცარი ადამიანი გარდაიცვალა. პატრიარქის ქარას წლები პატრიარქთან მსახურობდა და პატარა იყო, ძალიან პატარა, ეს სამების ტაძარში მოვიდა 23 წლისა და ღმერთმა შეუნდოს, ღმერთმა ყოველ საოცარი ადამიანი იყო, ღმერთმა მიცეს სიკეთე, ბედნიერება, იმიტომ რომ ჩვენ ერთი რამე ვიცით, ადამიანი მარადილ ცხოვრებაში ცხოვრობს და ლევანიც იქ მარადილ სიხარულში გადავიდა, იმიტომ რომ ის ყველაფრით დაჯილდოებული ადამიანი იყო, სიწმინდით, პატიოსნებით და ერთგულებით. რაც შეეხება ამ თემას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა, თითქმის ეს არის სულ ყოველდღე შეიძლება ამ თემაზე ადამიანმა ისაუბროს, იმიტომ რომ თავისუფლება არის ის, რაც ღმერთმა ადამიანს მიანიშნა, ანუ რითაც განსხვავდება ჩვენ ცხოველებისაგან, ესაა ჩვენი თავისუფალი ნება, თავისუფალი არჩევანი, რომ ადამიანი თვითონ აკეთებს არჩევანს ვერავინ ვერ უყენებს ადამიანს, აი როგორ ამეც და ღმერთიც თავაზობს ადამიანს და ეშმაკიც თავაზობს რაღაცებს. ადამიანის არის მარტო არჩევანი. ადამიანი იღებს არჩევანს, ანუ მე საიწავა და რა გზას ავირჩევ. არჩევანი ქონდა, როგორც თქვენ თავიდან დავიწყეთ საუბარი, არჩევანი ქონდა იუდას, არჩევანი ქონდა პეტრე მოციქულს, არჩევანი ქონდა დავით წინასწარმეტყველს, ყველას ქონდა არჩევანი. შემწდარა ბევრი წმინდანი შემწდარა, მაგრამ ისევ არჩევანი ღვთისაგან გაუკეთებიათ მოუნანიები და მათი ცხოვრების წესს შეცვლა. და ღმერთი თუნდაც შეცოდებ რომ ადამიანი შეცოდოს, ამითაც კი არ განსაზღვრავს ადამიანის ცხოვრებას, თუ ის არჩევანს ღვთისაგან გააკეთებს და ისე დაუბრუნდება ღმერთს. ღმერთი ყველას და ყველაფერს პატიობს. არ არსებობს სოდვა, რომელიც ღმერთმა ადამიანს არ აპატიოს, მაგრამ სინანული შემთხვევაში ეს მაზია დამოკიდებული. ეს არჩევანი, აუცილებლად არჩევანი, იმიტომ რომ ადამიანი ყოველწამეოდ არჩევნის წინაშე შედგა, შეიძლება ადამიანი მთელი ცხოვრება სიწმინდეში გაატაროს და ბოლოს ისეთი არჩევანი გააკეთოს, სამუდამოდ დაიღუპოს საკუთარი თავი და პირიქით შეიძლება ადამიანმა
არაწმინდად იცხოვროს და ბოლო მარიამ ეგვიპტელის მარიამ ეგვიპტელი ჯვარცმული ავაზაკი არის ამის როგორი მაგალითიც და აი პირდაპირ ღმერთმა ისეთი ის დაუტოვა საშუალება ადამიანის ცხონებისა, რომ აი ბოლო წამს გაკეთებული არჩევით ავაზაკი ცხონდა. არჩევან ის რომ ავაზაკი ჩვენ როგორც სახარებაში წერდა მე შევპირდები ორივე ავაზაკი გმობდა. ანუ თავიდან კი არა ის ორივე აქებდა, ან ერთი აქებდა, ან ერთი ლანძღავდა მას ხო არა? ორივე ლანძღავდა მას, ორივე პროტესტი ხონდა მას ხურის მიმართ და ბოლოს უკვე ჯვარზე გაკრული იქვე აკეთებს არჩევანს, რომ მეუნება რომ აი მე და შენ თელი ცხოვრება ესე ვიცხოვრებ და მას კიდევ არაფერი არ დაუშავებია. და მას ხორს ეუბნება რომ მომიხსენე მე ოდეს მოხვიდეს უფევითა შენითა და ეს ბოლო წამის არჩევანი მას აცხონებს. იუდას ბოლო წამამდე ჰქონდა შანსი იმისა რომ ცხონებულიყო, იმიტომ რომ ვიცით რომ იუდაც სასწავლებს აღასრულებდა 12 მოციქულში იყო, მაგრამ ბოლო წამს მისი არჩევანი იყო რა. ანუ ის განთავისუფლდა ცოდვისგან, ანუ მან უარი თქვა ვერცხლის მოყარეობაზე, უკან მიუყარა ახსარებაც კი თქვა, ანუ მე მართალი სული მიგეცი, მაგრამ უკვე მას არ იყო ის არჩევანი, თავისუფალი არჩევანი, ის საკუთარი აი გადაწყვეტილება, ესაც მან მიიღო, არ უნდა რომ შეენანა ბოლომდე მოციქულებისაში დამდგარიყო და ეს ეღიარებინა და ყველაზე ცუდ ფორმას მიმართა. მან თავი ჩამოიხრჩო. ამიტომ ადამიანის შემთხვევაში ეს არჩევანს აკეთებს ხოლმე, ანუ რაღაცა გადაწყვეტილებას თუ მიიღებს ადამიანი, ის ამ გადაწყვეტილებას არ ცვლის. რატომ არ ცვლის? იმიტომ კი რომ შეხდება კიდევაც ու დააშავა, მაგრამ არ უნდა ამის შეცვლა, იმიტომ რომ მის უკან ძალიან ბევრი ადამიანი დგას, ეს ორიგენე ამის მაგალითი, პირდაპირ ორიგენეს დედა ეუნებოდა, რომ თელი ამდენი მამა გესაუბრება, ამდენის გელაპარაკო და შეცვალე შენი პოზიცია. არა, როგორ შევცვლო ჩემ პოზიციასო, ჩემს უკან ძალიან ბევრი ადამიანი დგას. მიმდევრები ყავსო და ამ ჩემ მიმდევრებს აღაუთხრაო და ვერაფრით ვერ შევცვლო ამ პოზიციას. არადა თუნდაც ხვდებოდა უკვე რომ ძალიან დააშავა, არასწორად იქცეოდა, არასწორ სწავლებას ავრცელებდა, მაგრამ რადგან უკვე მას რაღაც უკვე ნათქვამი ჰქონდა, ამიტომ ის უკან არ იხებდა. ეს ამპარტავნება აუცილებლად და თავისუფალი არჩევანში აი ბოლომდე გაქვეება. ერთ-ერთმა ეპისკოპოსმა ერთად გადაცემაში თქვა უსმენდი, აი შემძრა მის მამს სიტყვამ, რომ მე ჩემ გადაწყვეტილებაზე ახლაც რას ვლაპარაკობ, ახლაც პასუხისმგებელი ვარო, მერეც არ შევიცვლიო და რომ მოკვდები მაინც ამას ვიტყვიო. აი ეპისკოპოსი ამას რო ამბობს და ნებისმიერი ადამიანი ამას რო ამბობს, ჩემი აზრით უკვე ეს საერთოდ რომ მომდენად უკვე გაქვეებულია საკუთარ იმ ამაზრის წაღება უკან აღარ უნდა, ვინც გინდა დაელაპარაკოს, რაც გინდა უთხრას ადამიანს, ხო აი მე ახლაცო, მერეცო და რო გარდავიცვლებ, მერეც ამაზე ვიქნებიო. და ჩემს ყოს არ უარყოფო და არ შევცვლიო. ანუ როგორ შეიძლება კატეგორიული აზროვნება, რასაც შეიძლება ახსენოს ხოლმე. ანუ ადამიანს შეიძლება ხვდებოდეს რომ ცდება, იცოდეს გაცნობიერებულად და მაინც იგივეს თქვა განაგრძობდეს, იმიტომ რომ ერთხელ თუ თქვა, ანუ ეს არის ხიბლის მდგომარეობა. ეს არის აი უმძიმესი მდგომარეობა ადამიანის. აი ესე დროს ჯერ რა შეიძლება ადამიანი ცვლის თავის პოზიციას, ხო? აი მე რომ ვამბობ მაგათაც რომ აი ესე შეიძლება აი ვიღაც ვადანაშაულებ რაღაცაში. და ის შეიძლება ინანიებს მე ამას. და როგორ უნდა დავრჩე იმ აზრზე, არ მოგეთ ჩვენ სასულიერო პირები ახლა ვიბარებთ ახსარებას, ხო? უამრავი ცოდვილი მოდის ჩვენთან. და ჩვენ რო თქვა ეს ადამიანი უჭველი წარწყდება. როგორ შეიძლება ავაზაკის მაგალითი გქოს, რომელიც ბოლო წამს ცხონდა, ავაზაკი რომელიც მთელი ცხოვრება ქურდობაში, ყაჩაღობაში გაატარა ცხონდა, მარიამ ეგვიპტელი რომელიც მთელი ცხოვრება მეძაობაში გაატარა, უკვე პატარა ასაკიდან უკვე მეძაობაში ატარებდა, მისი ცხოვრების წესი შეიცვალა, არჩევანი როგორც კი გააკეთა ღვთისკენ და როგორც კი დაბრუნდა ღვთისაკენ და უამრავი მაგალითი გქოს, უამრავი აი ძალიან მოსეშავი თუნდაც საოცარი წმინდანი, რომელიც აფრიკას აზანზარებდა და ეშინოდა ყველას მისი, იმანაც კი შეცვალა მარჩევანი გააკეთა, მაგრამ სხვა მაგალითებიც გქონდა, ნესტორი, რომელიც კონსტანტინოპოლის პატრიარქი იყო და ძალიან გამოირჩეოდა, ძალიან ბევრ მოწყალებას არიგებდა, ბევრ ადამიანს ეხმარებოდა, კვირაში ერთხელ ჭამდა, თითქმის არ ხარშსაკობს არიღებდა, არ იძინებდა, ქვის იმაზე რა ქვია, საწოლზე ეძინა, წარმოიდგინეთ. მაგრამ წარწყდა, იმიტომ რომ ამ ესეთი საშინელი სწავლება შემოიტანა. ნესტორიანული სწავლება შემოიტანა და წარწყდა. ანუ ესე ადამიანს ვერ განსაზღვრავს შენ და მithumetes კატეგორიულად რაღაცაზე თქვა რომ მე მაინც ამ აზრზე ვიქნები და ამას არ შევძვი. ეს ერთადერთი რამე შეიძლება ადამიანი თქვას, ეს არის ქრისტიანის დამოკიდებულებაში რომ მე სარწმუნოებას არ შევიცვლი, რაც გინდა მოხდეს დღესაც, ხვალაც და მერეც, იმიტომ რომ მე ცხონება თელი არსებით მინდა, მაგრამ ადამიანთან დაკავშირებით, ამ პოზიციასთან დაკავშირებით მე ესე ვამბობდი რომ აი ამას არ შევიცვლი და მერეც ამაზე სიკვდილის შემდეგაც, იმიტომ რომ ეს იყო ალბათ გახსოვთ წყემსიკეთილობის შესახებ იყო საუბარი, ესეთი კითხვა დაუსვეს და არ ვაპირებ ამ აზრის შეცვლას. ეს ჩემთვის ესეთი იცი როგორი აი დამანგრეველი იყო შინაგანად აი რაღაცას რო უსმენდი რომ ესე იგი და ყველასთვის ტკივნაო. ყველასთვის ტკივნაო, პატრიარქოს ამბობს რომ წყემსიკეთილი არა, კითხვა დაუსვეს მას რამოდენიმეჯერ და არაო. არ არისო, ესე იგი ბოროტი წყემს იყავს და თუ ბოროტი წყემს იყავს, მაშინ მისგან ხელდასხმული ხარ შენც, მაშინ შენი ხელდასხმაც არ ეთვლება იმათ და მაშინ დღესაც აღარ დავუკრით, მაშინ უნდა დავამთავროთ ამ ადამიანის, მაშინ ესე უნდა იყოს, რომ ბოროტი წყემსი როგორ უნდა იყოს წყემსად.
როგორ შეიძლება მას ცხარი ჩააბარო და ამხელა რაღაცა ქონდა შაბარებული ბოროტ წემს და პირდაპირ კაფეოდ ამაზე საუბრა, აი არჩევნების თავისუფლებას რატო საუბრობ, თუ ადამიანი გაქვავდა რაღაცა გადაწყვეტილებაში, იმას აი და თუ ეს შეგნებული გადაწყვეტილება რომ რაღაცა უკვე მას რაღაცა მოფიქრებული აქვს, რაღაცა რომ მე ზიანი მიაყენოს თელს ეკლესიას, რომ აი რაღაც აგეგმე, აი მე ფიქრობ რაღაცა გეგმები ვითარს რაღაცა, რაც მე შეიძლება უნდა გაამჟღავნოს, ამაც მე უნდა რაღაცებიც ახსენა კიდე ბედუკაძეობა ახსენა რაღაცები მამა გიორგის და რაღაცები მამაშობა ვინაიდან ჩვენ არჩევანი არის ძალიან ესეთი რამე რა ლოგიკურად მივედით მამა გიორგის თემასთან რაც მიმდინარე მოვლენებია ჩვენს ირგვლივ მიმდინარეობს საქართველოს ეკლესიის ირგვლივ და არ შეიძლება ალბათ არ გამოვეხმაუროთ აი ზიარების საკითხზე მინდა გკითხოთ კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ მამაშავა ვიცით რომ ეს არის უდიდესი საეკლესიო საიდუმლო ზიარება არ არის ან პოლიტიკური ან სოციალური აქტი რომლის მოთხოვნაც შეიძლება პროტესტის ფორმით. როდესაც ადამიანი ამას ითხოვს პროტესტის ფორმით, ეზიარა მამა გიორგი და ღმერთმა საკურნებლად გაუხადოს, რა თქმა უნდა. მაგრამ აი როდესაც ადამიანი ითხოვს ზიარებას პროტესტის ფორმით, შეიძლება რომ ეს მისთვის საკურნებელი იყოს აი ეს მომენტი. აი საერთოდ ეგ ფორმა ჩვენც აბსოლუტურად არის აი როგორი მიუღებელი ფორმა იცით აი ვერ კი წარმომედგენ ახლა რომ ზიარება ეკლესიას აქვს 7 საიდუმლო. 7 საიდუმლოში ერთ-ერთი საიდუმლო არის ზიარების საიდუმლო, მაგრამ ზიარების საიდუმლოს თან ახლავს ახსარების საიდუმლო, ანუ სინანულის საიდუმლოს გარეშე ადამიანის ზიარების საიდუმლოს ვერ ეზიარება. მე სულ მიკვირს ხოლმე განცხადების რო უსმენ ხოლმე, ხშირად მიკვირს ესეთი რაღაცა რომ პატრიარქს ხოვენ თქვენ უწუნესობა შეიწყალე, თქვენ უწუნესობა ის მართალი კაცი შეიწყალე. მე არ გამიგე აი მართალი კაცი როგორ უნდა შეიწყალო, ერთ ურთიერთ გამომრიცხავ რაღაც ლაპარაკობენ, აი ილია ჭავჭავაძემ და ოლღამო ილია ჭავჭავაძეს სკოლებში შეუნდო. იმიტომ რომ ის მკვლელი იყო, მან უეჭველად მოკლა ილია ჭავჭავაძე და მას შენდობა მიეცა ქრისტემაც თავის ჯვარცმელებს აპატია. ანუ აი რო ჯვარზე გაკრუმა ქრისტემ, ყველა მის ჯვარცმელს აპატია, იმიტომ რომ ქრისტემ ბუნებრივი, იმიტომ რომ მათ ეს ჩაიდინეს და ამიტომ აპატია და რაც არ ჩაგიდენია, აი რაც არ ჩაგიდენია, ისინი ამბობენ რომ ამას არ ჩაუდენია და რაც არ ჩაუდენია, იმას შენდობა როგორ უნდა მეცე, და აი მე არ დამიშავია თქვენ წინაშე არაფერი. და რა უნდა შემინდო, რა უნდა მაპატიო, აი შენდობის კვირას რო იციან ადამიანები რომ მოდიან რომ მამაო შემინდე და ვეკითხები, რა უნდა შეგინდო, კითხოს უსვამ ეს. მექანიკურ არა, შემინდე, რა შეგინდე, განმიკითხე, ჩემზე რაღაცა თქვი, ტყუილი თქვი, რატომ რა უნდა შეგინდო, ვეკითხები. არაფერი და მაშინ რატომ თქო შენდობას, თუ შენ ჩემ წინაშე არაფერი არ დაგიშავებია, შენდობა ჩემგან რატო ითხოვ? ანუ თუ საპატრიარქო უნდა დაუწერო შენდობის წერილი, მაგალითად აი შეუნდეთ მამა გიორგის და ციხიდან გამოუშვით, თუნდაც ეს და ეს როგორ უნდა შეუნდო ადამიანს, რომელსაც არაფერი არ დაუშავებია. პირიქით სასამართლო უნდა გაამართლოს და ძალიან კარგია წარგუშია წასულისა და თუ სასამართლო ამაში ცდება, მაშინ უნდა გამართლოს თუ ადამიანი თუნდაც აი შენდობის წერილები რო იწერება ხო, პირდაპირ წერია ესეთ რამე იწერება რომ ის აცნობიერებს თავის დანაშაულს, თუმცა ჩვენ წერილს ხომ და შეიწყალეთ. იმიტომ რომ ის აცნობიერებს ამ დანაშაულს ადამიანს არაფერი არ დაუშავებია, როგორც თვითონ ამბობენ, როგორც არაფერი არ აქვს დაშავება, რო ვინ და შეიწყალოს, როგორ უნდა შეიწყალოს, ან ესეთი რაღაცა ნესტარ კითაძეს ქონდა ძალიან დიდ პატივს ქალბატონს ეს წერილი ქონდა დაწერილი პატრიარქთან დაკავშირებით. წავიკითხოს. ხო, აი გამოუცა კადნიერება მამა ადამიანებისა, ვინც ვისაც შეუძლიათ პატრიარქს ასე მიმართოს, აი ესეთი. არა, შეიძლება მიმართო პატრიარქს ესე, მაგრამ რა ვერ გავიგე, იცი, აი ურთიერთ გამომრიცხავი ისინი ქონდა, რომ აი იმან ესე აპატი და შე რატო არ პატიო და ბიჭო არ დაუშავები ამ ადამიანს, ესე ვამბობთ. თან პირდაპირ თქვენ დავიზელში და დამნაშავე არ არის მამა გიორგი დაპატიო. და დამნაშავე თუ არ არის, როგორ უნდა აპატიო ადამიანს? აი რა უნდა აპატიო ადამიანს? არალოგიკური. მით უმეტეს აი ზიარებას ადამიანი როცა ითხოვს, ხო? ზიარება ნებისმიერ ადამიანს, თუნდაც მეუფე პეტრესაც ნებისმიერ დროს შეეძლო შესულიყო და ეზიარებინა მამა გიორგი მამალაძე, თუნდაც აი მაგათად აკრძალოც რო იყო მამა გიორგიზე, ხო თავიდან უზიარებლობაზე, ხო აკრძალოც რო იყო. მაშინაც შენ ამხელა განცხადებებს აკეთებ პატრიარქზე, წყებს იკეთრია რომ ამას არ უნდა ხა ზიარების გამო ვინ დაგჟიდა შენ თუ ესე მართლა მაზიარებელია თუ ზიარება შეგეძლო შესულიყავი შენ ხო სიმართლე ბოლომდე იცი ხო იცი რა სიმართლე არის მის უკან რა სიმართლე წადი დაზიარე აიღე შენ თავზე ეს და თუნდაც ამის გამო განკუთე იმიტომ რომ შენ ხო იძახი რომ მირჩევნია სიმართლისთვის დავისაჯო ვიდრე წყვილით გავმართლე და ესეც აიღე შენ თავზე და გეზიარებინა მიგეგო იმიტომ რომ ისედაც კანონები იმდენი კანონია დარღვეული თუნდაც მისგან პირადად პატრიარქი საქართველოში არ იმყოფება და ისე ცხეთათვილის ეპარქიაზე საუბრობდა, რომ ცხეთათვილის ეპარქიაში ესეთი ამბები საეკლესიო კანონით აბსოლუტურად მიუღებელია. მეუფლება არა მაქვს სხვა ეპარქიაში ჩავიდე და ვიქადაგო. ან რაღაცა იმ ეპარქიის თემებზე ვისაუბრო, ეპარქიის მეთაური თუ იქ არ იმყოფება ესე წარმოიდგინეთ და ისედაც კანონები ძალიან ბევრი კანონი და ეს კანონიც უბრალოდ ეს კანონიც მაშინ ბარემ თუ დარღვევა იყო დაერგვა და მე განცხადებაში, საპატრიარქოს განცხადებაში პირდაპირ იყო ხაზგასმით, ნათქვამი რომ ნებისმიერ სასულიერო პირს შეუძლია ის აზიაროს.
გადაწყვეტილება აიღო ეს აზია. მიუხედავად ამისა, მაინც აგრძელებდნენ პროტესტს, იგივე მოთხოვნით, რომ მამა გიორგის უნდა ზიარება. აი აქ თქვათ, რას ხედავთ თქვენ? პროვოკაციის ელემენტები ხომ არ არის? ის ადამიანები იცავენ მღვდელს, ვინც წლებია ვიცით რომ ეკლესიას უპირისპირდებიან და ცოტა რაღაც გაუგებარია ეს ყველაფერი. ჩემთვის არის აი ძალიან ბევრი თემა გაუგებარი და დიდი ბუნდოვანებაა ჩემთვის პირადად ამ და თემაში კი არა მარტო გაუგებარი. ზიარებასთან ერთად შემდეგ იყო გათავისუფლების ძალიან ბევრი თემა ჩემთვის და თან ისეთი ადამიანები იცავენ მამა გიორგის და ისეთი ორგანიზაციები იცავენ მამა გიორგის, რომლებსაც ერთისულებს რომ ეკლესია არ არსებობდეს და ეკლესია გაანადგურდეს და აღარ იყოს ეკლესია. მღვდლებს რო ვერ იტანენ, სასრულპირებს რო ვერ იტანენ, ეზიზღებათ სასრულპირები, აი ძალიან ესე არიან, არ წამთ ღმერთის საერთოდ პირდაპირ ესე ვიტყვი და დღეს ესე იცავენ, ძალიან მიკვრის. და როგორც მღვდელს ესე იცავენ, როგორც პიროვნებას კი რომელიც დაჩაგრული არა, როგორც მღვდელს და როგორც შეიძლება მღვდელს ესე მოექცენ თან ესეთი იმი და თან მეორე დღეს საშენ გადაცემებს აკეთებენ სასრულპირებზე და ადამიანებს არ ყოლებენ ეს იმაში. ეს ყველაფერი იწვევს ბოდიში მამაშალა გაგაწყვეტილეთ, აი ჩვენს გვეკითხებიან ხოლმე, ხო? მე და ელისაბედსაც გვისაუბრე, რომ რაღაცნაირად ვართ დაკავშირებული, აქვთ ესეთი განცდა საპატრიარქოსთან და რაღაც შეკითხვებს ვამენ. ძალიან დაბნეულია ხალხი, უკვე ვეღარ იგებენ ვის მოусმინონ, მიხვდით, აი აქეთკენაც შეიძლება იყოს ეს მიმართული, რომ აი დაიქსაქსოს, ასე ვთქვათ, ეს ხალხი და გაჩნდეს აი ბევრი სხვადასხვანაირი აზრი, რაც საბოლოო ჯამში ბუნებრივია, რომ ისევ ჩვენ საზოგადოებას დააზარალებს და არა ეკლესიას, ხო? ცხადია, იმიტომ რომ თავად მაცხოვარი ამბობს, რომ არათუ 1-2 ადამიანი ან ჯგუფი ადამიანებისა. ჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერევით იმას და ეკლესია იბნევა ხალხი. ეკლესია ვერასოდეს ვერ განადგურდება. ეგეთი რამე არის წარმოუდგენელი რამე. ერთადერთი რამე ის რომ თემას დაუბრუნდეთ, ხო? აი მე რა მიკვირს, საერთოდ არჩევა, აი თავისუფალ არჩევანში. მე მახსოვს მე უფეს გამოსულ. პირდაპირ როგორც კი ეს თემა გაჟღერდა, იმ წამიდან, აი მე უბრალოდ კითხვა მოხს, ესეთი არ ვიცი რამდენად მართალი ვარ, მაგრამ რამოდენიმე ეს კითხვა დაუსვი კიდევაც რა და ვკითხე კიდევაც, რომ აი რატო იცავს მე უფე ესე გამწარებით პირველი წამიდან მამა გიორგი მამალაძეს? აი რატომ ეს კითხვა მაქვს აი ძალიან ესე აი რა იცი ადამიანს ამბობ რომ მე ამ ადამიანს არ ვიცნობდი საერთოდ ამ ადამიანთან შეხება არ მქონია და პირველი წუთია როგორც კი ეს ამბავი გაჟღერდა იმ წამიდან დაიწყო მისი დაცვა და აი როგორ იცავს იცი ზუსტად რო იცის რომ ეს საქმე რა ხდება ამ საქმეში ანუ მანამდე იცოდა რა ხდებოდა ესეთი შაბეშტილება მრჩება და პირველი წამიდან იცავს მამა გიორგი მამალაძეს აი გახსოვთ პირველი გადაცემაში თავიდან რო გამოდიოდა იძახდნენ რომ ეს სიანდის თემა მოგონილი თემა საერთოდ არ ქონდაო არც ეძებდაო არც არაფერიო და ეს ციანიძე რაღაც ესე იყო რა პირველივე გამოსვლაში ესე დაჟინებით ამაზე საუბრობდა მეორე იმას გამოსვლაზე როგორც ეს კადრები დაიდო კადრებში პირდაპირ ჩანს რომ დაიდო კადრები და ეგ არის რომ ტკბილს არ ჭამს და ეს ამისთვის მინდა და რაღაც ეს პირდაპირ ამით იყო საუბარი მე გამოდიან და ეს რამეს ამბობენ რა ჩემს აბსოლუტურად იმის რა ქვია ხატებისთვის ეძებდა ციანიცო საერთოდ იმ თემებში ჩანაწერებში ხატი საერთოდ არ ნახსენები არც ოქრომ ჭედლისთვის და ძალიან ძიმე ჩანაწერი რაღაცა ხო ძალიან ძიმე ჩანაწერი მარტო აქიდან რაღაცა და აი ძალიან მიკვირს ახლა ვისაც ადამიანს უდავ აი ფიქრი აი თავიდან პირდაპირ იყო რომ არ ეძებდა ეს ადამიანი მე ახლა უკვე ციანიც ეძებდა ამას აღარავინ აღარ უარყოფს თუნდაც ამ თემას საერთოდ არავინ აღარ უარყოფს არავინ არ საუბრობს ამაზე უბრალოდ ახლა საუბარი არის იმაზე რომ ვიღაცა მე კაი ისციანდი რატო არ აღმოუჩინეს მაშინ თუ ქონდა და რაღაც იმდენად აი ბუნდოვანი და იმდენად ის ამიტომ ძალიან რთული აქვს რომელიმე მხარე დაიჭირო რომელიმაზე საუბრო ერთადერთი აი ლოგიკური კითხვები ჩდება პირველი კითხვა რაც მიჩნდება რომ რატო პირველი წამიდან ესე ამართლებს ამ ადამიანს და ოდნავ ვეჭვიც არ შეპარვია შეიძლება რაღაცა ხდებოდა ადამიანს რომელსაც არ იცნობდა მის მეგობარი არისო ახლობელი არისო აი ძალიან ახლობელზეც შეიძლება ვერ თქვა რომ შეიძლება ამას ეს არ ჩაედინა და მით უმეტეს ადამიანს რომელსაც არ იცნობდა მე როგორც ვიცი მას წინააღმდეგობაც ხონდა მასთან დაკავშირებით რაღაცეებში და ეპისკოპოსს უთხრა კიდევაც რომ ამის გაჩერება უდლად არ შეიძლება ესეთი რაღაცებიც კი მოქვს მოსმენილი და მე კიდევ გადაცემას როცა უყურებდი ბოლო გადაცემაში როცა ეს რუსთავიორზე იყო ესეთი რამეც კითხვა რომ ბედუკაძეობა უნდა და მამა გიორგისო ანუ ბედუკაძეობა შეადარა მამა გიორგი მამალაძესა ეს პირველივე დღეებში იცოდა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ შიდა საქმეები გამოსულიყო გარეთ, როგორც ციხის კადრები გამოვიდა. ხო, აი ადამიანი ეგეთ რამეს და იქ მერე კითხვა აღარ გასა პასუხი და რამოდენიმეჯერ გამომეორე საშინელს ბედუკაძეობა და თუ ადამიანს ბედუკაძეობა ვიცით თან მათთვის მით უმეტეს რუსთავიორისთვის და ის მათთვის ბედუკაძეობა რა არის ყველამ კარგად ვიცით მათთვის. დიახ, ეს ადამიანს აი წარმოიდგინე ადამიანს ბედუკაძე შეადარა და ამ საქციელს შეადარა.
ამ ყველაფრის შემდეგ მე ესე იცავ, ანუ ეს არ არის სამხარეს ვიღაცასთან რაღაცა უნდა, ან მეორეს იქით რაღაცა უნდა. ეს არის ყველაფერს ძალიან ბევრი პროცესები შეიძლება იყოს და რაღაცა მე ვფიქრობ, რომ არის ეს საბოლოო ჯამში თეთრი ძაფით ნაკერი, მაგრამ რაღაცა გარკვეული გეგმის ნაწილი. კი, აუცილებლად. ჩემი აზრით ეგრე არის და ჩემთვის ეს არის ძალიან ცუდი რამ, მაგრამ ერთი რამე უეჭველად ვიცი, ღმერთი ამ ეკლესიას არ გაწირავს არასოდეს. პატრიარქი შემთხვევით არ არის პატრიარქი ამდენი წელი ღმერთს ეს ადამიანი არ მოყვა მისი ხელი თუ ეს ადამიანი რაღაცა მართლა წემს სიკეთილი არ იყო მისი ხელით ამდენი სიკეთე არ გაკეთებოდა ღმერთი არ დაუშვებდა რომ მის ხელში ამდენი რამე გაკეთებული იყო ამდენი ტაძრის აშენება ამდენი მონასაშენება სარწმუნოებაში დაბრუნება მოსახლეობის და ზუსტად ეშმაკი რას აკეთებს რომ ის რაც პატრიარქმა ამდენი წლის განმავლობაში აგროვა და მოაკოწიცა ზუსტად იმას ანგრევს და ზუსტად იმას შლის მაგრამ ეს ყველაფერი არ გამოვა მაგრამ არ გამოვა გამოიწვია არ გამოვა პატრიარქმა ისეთი რამე თქვა რომ ჩემილიო უფალს უჭირავს და უფალი დამატარებს მე პირდაპირ ესე ჩემილია თქვა მე არ ვიძახი კერპთაყვანის სემლობიდან გამომდინარე პატრიარქს მართ და ეს კერპთაყვანის სამუდო არ შეიძლება არც ადამიანის მიმართ მაგრამ ესე თქვა რომ და მე ესე ვფიქრობ რომ ვინც პატრიარქს ებრძვის ის უფალს ებრძვის იმიტომ რომ პატრიარქი უფლის რჩეულია უფლის ხელდასხმულია და უფალმა დაუშვა მისი პატრიარქობა რო არა უფლის გვერდზე რო არა უფლის დგომა მის გვერდზე და ისე პატრიარქი აქამდე ვერ მოვიდოდა ეს ყველაფერი არ მოხდებოდა და ეს ყველა კარგად იცის და ყველა მთელ სოფლიოში აღიარებულია და უფრო კარგად იციან ალბათ იმ ადამიანებმა ვინც აკრიტიკებენ და სისხლი დაასხა თავად უწმინდესმა ხო არა ყველაფერი მისცა მე მახსოვს მე მარტულში მამობა გაუწია როგორ დაასდებდა იცი პატრიარქი ხელს ესე და ვაიმე და სულ ესე იყო პატრიარქს მართ და რავი ისეთი ქადაგებები მოხს პატრიარქს ჩვენ შეგვიძლია ინტერნეტში ამოვიღო და ვისაუბროთ ღმერთის დონეზე ყავდა პატრიარქი აყვანილი ამ ადამიანს ამიტომ ჩემთვის კერპთაყვანის სემლობა საშინელი არაფერი არ არის, იმიტომ რომ როგორ რაღაც ეცი როცა ადამიანს გააკერპებ, ხო? მე იმას უეჭველი დაამსხრებ მე. თუ რაღაც ადამიანური დაინახე კერპში, და ისეთი რამე რაცაც მის შემე არ შეგისრულებს, იმას უეჭველი დაანგრევ და გაანადგურებ. მე მოპეტრესთან დაკავშირებით ზუსტად ეგეთივე შტაბში ლემორჩი, გაკერპებული ყავდა სულ პატრიარქის სურათები, მის გვერდზე, მის მეგობრებს, სულ ყველას პატრიარქის სურათები და პატრიარქი და სულ ესეთ საუბრები იყო. და უცებ ისინი ერთიანად შემოუძრავდნენ ამ ადამიანს. ერთ წამში უცებ შეიცვალა ეს ყველაფერი, რამ შეცვალა ესეთი რამე, თუნდაც ნებისმიერ ადამიანს, ახლა მაგალითად ეკლესიის პოლიტიკამ შეცვალა, ცოდვამ შეცვალა, რაღაცა პირადი ცოდვას პატრიარქს რამაც შეაცვლევინეს და თუნდაც ცოდვა რო იყოს ეკლესიურ ადამიანს, ახლა ცოდვის გამო შტაბიშლება როგორ უნდა შეგეცვალოს ადამიანს და ესე როგორ ადამიანი და ყველა ადამიანს სუსტი აქვს. თუნდაც ეს რამე მიუხედავად ამისა პატრიარქმა თელი ცხოვრება სიწმინდეში გაატარა და რამდენი ბრძოლა აქვს გატარებული, რამდენი ომი აქვს ეშმაკთან მოგებული პატრიარქს. თავადაც ეს ყველაფერი და თავისუფლებაზე დავიწყეთ ჩვენ საუბარი და არჩევანზე, ხო და ამით დავასრულოთ. ამით დავასრულოთ. თვითონ საოცარ მაგალითებს იძლევა ბევრ კონტექსტში, ბევრი რთული ამოცანის გადაჭრისას თქვათ, თავისი ზოგჯერ დუმილით, სიბრძნით ავიცი, უამრავი ეპითეტი შეიძლება თქვა, თავად უწმინდესი და საინტერესოა, ალბათ გისაუბრიათ ხოლმე, თავად როგორ აფასებს ამ მოვლენებს. წარმოგიდგენთ, ამდენი მეორე წელია ოპერაცია. ანუ თვითონ რა არჩევანს აკეთებს ასეთ დროს. ისე, კიდევ უფრო უწმინდები ამ ადამიანის, დიცულუნებაში, ქრისტიანობაში მე არ მოხდა დიცულუნება და ალბათ არც მექნება, არ ვიცი, ძელი წლები დამჭირდება რომ აქამდე მივიდე, რაც პატრიარქს მოთმინება აქვს, ესეთი მოთმინება, არ ვიცი, მე ვერ წარმომედგენი. მე არ მახსოვს ამ ორ წელს განმავლობაში რამდენჯერ გალანძღეს მან თან ეს ამ ყველაფერს უსმენს თუ ტელევიზიას პულს ვერ წაართმე პატრიარქს და ყველაფერს აკეთებს კურსში არა მე უფრო პეტრე საუბრობ და ამას უსმენდა პატრიარქი თვითონ უსმენდა და რამტკივნეული იქნებოდა მისთვის ყველაფერს უცხო ამბობ ვინც აკურთხე ვინც შვილივით გიყვარდა ვისაც მართლა გვერდზე ყავდა პატრიარქის გამორჩეულია პატრიარქმა გამოარჩია პირადად პატრიარქმა გამოარჩია ეს ეპისკოპოსად ხევში გაუშვა ის კუთხეში გაუშვა რა მარტულში რომ გადმოვიდა პირდაპირ ეს გითხარ რომ ბედნიერები ხართ მარტულები რომ ესეთი ეპისკოპოსი ყავთ რომელიც ესე ზრუნავს ხალხზე ესე უყვარს ადამიანები და ესეთი სიყვარული აქვს ჩვენს მიმართ ეკლესიის მიმართ ესეთი ერთგულია და ანუ იმდენად ენდობოდა ამ ადამიანს მთელი არსები და ახლა უსმენს რომ ეს ადამიანი მასზე იძახს ეს წყემს კეთილი არა ბოროტია პატრიარქი ბოროტი პატრიარქი ყავს რომელიც საშინელებებს ჩადის რომელიც წლების განმავლობაში საშინლად იქცეოდა საშინელი ადამიანი ყოლია და ამას ისმენ და მე არ მახსოვს პატრიარქს ერთხელ მაინც ამბი ხო შეიძლება თქვას რომ ამბიოდა რომ ესე არასოდეს არ თქვას პატრიარქს ეს
ერთხელაც კი არ წამოსწია პატრიარქი ველოდება მის სინანულს აუცილებლად და ყველა ადამიანს აი ეს არჩევანი მე ვთხოვ ღმერთს რომ არც ერთი ადამიანი დასაღუპად და ღმერთს არ ემეტება ღმერთმა ყველა ადამიანი შექმნა თავის ხატებად და მსგავსებად ეშმა კი ბედნიერი ადამიანის დაღუპვით და ღმერთი ყველა ადამიანის დაღუპვაზე ტირის და თუმცა ეს ჩვენს ირგვლივ ადამიანის ფასი ზოგადად და ერთი გადარჩენილი ადამიანის სულის ასე ვთქვათ შეუფასებლობა ამ სამყაროში ალბათ არის მაგრამ ადამიანს უნდა უნდოდეს თვითონ რომ გადარჩეს თუ ადამიანს გადარჩენა არ უნდა მას ვერავინ და ეს არის სწორედ ჩვენი თავისუფალი არჩევანი და ღმერთმა ქნას რომ ყოველდღიურად ვაკეთოთ სიკეთისკენ არჩევანი. დაგლოცეთ მამაშალვა ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. შევახსენოთ მაყურებელს სტუდიაში საუბრობდა ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია. გადაცემის შემდგომ ნაწილში ძალიან საინტერესო თემებით დავბრუნდებით სტუმრებთან ერთად, თუმცა მანამდე ახლა ჩვენ შვიდგვის ლოცვა უნდა მოვისმინოთ და დავბრუნდებით სულ მალე პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ. ქართული ხორბლით პურის დედაზე გამომცხვარი გემოვანი პური მზეთამზე პურის ნამდვილი გემო რომელი ხარ ცათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე მას ხორო მე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი გარემიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაინ ჩემნი ახოცე გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ
მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა, რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეტირა, არამედ საყვერთხი არ აგთნდეს, მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს, კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ, განვაგრძობთ თემას ძალიან საინტერესო საკითხით. თბილისში ქაოტური მშენებლობები აღარ განხორციელდება, ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი დედაქალაქისთვის გადაწყვეტილება თბილისის საკრებულომ და მერიამ სულ რამდენიმე დღის წინ გაახმოვანეს. დეტალებზე სასაუბროთ სტუდიაში სტუმარი მოვიწვიეთ, ჩვენი სტუმარი გახლავთ თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი გიორგი ტყემალაძე. დილამშვიდობისა ბატონი გიორგი. მადლობა რომ გესტუმრეთ ბატონი გიორგი. ძალიან დიდი მადლობა. სწორედ აი ამ თემასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, როგორც გაახმოვანა თბილისის საკრებულომ და მერიამ, აღიკვეთება კოეფიციენტების მატება და K2 კოეფიციენტების გაყიდვა. რას გულისხმობს ეს ახალი რეგულაცია, რომ განგვიმარტოთ, რაზე გავრცელდება და სიმართლე შეესაბამება თუ არა ის, რომ აღარ მოხდება თბილისში ინტენსიური მშენებლობები. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მე შევეცდები მარტივად და გასაგებად ავხსნა თუ რას გულისხმობს K2 კოეფიციენტის გადაჭარბების აკრძალვა. თქვენ იცით, რომ წლების წინ იყო მიღებული გადაწყვეტილება ქალაქ თბილისის მერის მხრიდან, რომ დასაშვები იყო ყველა ტერიტორიას გააჩნია თავის ფუნქციური ზონა, შესაბამისად ყველა ტერიტორიაზე იგულისხმება თუ რა მოცულობით არის შესაძლებელი განვითარება. იყო გადაწყვეტილება მიღებული წლების წინ, რომ შესაძლებლობას აძლევდა კერძო მესაკუთრეს თუ დაინტერესებულ კომპანიას, რომ მათ შეეძლოთ ეყიდათ გადაჭარბება, ანუ შესაბამისად თუ იყო საუბარი რაღაც X მოცულობაზე, რომ ქონდა მას საშუალება აეშენებინა, მას ქონდა უფლება, რომ რა თქმა უნდა მერის თანხმობის შემთხვევაში გადაეჭერბებინა მოცულობა. შესაბამისად შედეგად თქვენ ალბათ ხშირ შემთხვევაში ვთანხმდებით, რომ ჩვენ გვხვდება ქალაქში სამწუხაროდ შეუსაბამოდ დიდი მოცულობის ობიექტები, რაც მაღალსართულიანი, დიახ, ეს
ხშირ შემთხვევაში მაღალ სართულიანობაში გამოიხატება, ზოგადად მოცულობაზე აქვს საუბარი და ჩვენ ძალიან ბევრი ასეთი ობიექტი გვაქვს, რომელიც ვფიქრობთ და ხვდებით, რომ ამ მოცულობის და ამ მასშტაბის არ უნდა ყოფილიყო, რამაც გამოიწვია შემდგომ უკვე გარკვეულწილად ქაოტური, არათანმიმდევრული მშენებლობები. შესაბამისად, ეს პრაქტიკა არის დაანონსებული, რომ ჩვენ უახლოეს დღეებში ასევე იცით, რომ გენერალური გეგმის განხილვის აქტიურ ფაზაში შევდივართ, უკვე დასკვნით ეტაპზე, ფაქტიურად უკვე პრაქტიკულად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მზად არის შეთანხმებული გენერალური გეგმა, უბრალოდ გვაქვს დასაზუსტებული გარკვეულწილად სამშენებლო წესებში გარკვეული რეგულაციების ცვლილებები და ასახვა. მე დარწმუნებული ვარ და ვფიქრობ, რომ ჩვენი გეგმა ასეთია და ახლობით 2-3 კვირის თავზე ჩვენ უკვე მივიღებთ გენერალურ გეგმას და პარალელურად უკვე ამ დაანონსებულ ცვლილებებს, რომლის შესაბამისადაც იქნება აღნიშნული, ასე ვთქვათ, რეგულაცია ძალაში შესული. მე აქვე იმასაც დავძენ, რომ ეს რეგულაცია, რა თქმა უნდა, შეეხება მიღების დღიდან განსახილულ საკითხებს, ანუ შესაბამისად უკვე აქამდე ამ პერიოდის განმავლობაში ამას არ შეეხება. ანუ რაზეც მებართვა უკვე იყო გაცემული, ხო? რა თქმა უნდა, რაზეც იყო გაცემული და რაზეც იქნება განხილვა, ანუ ადმინისტრაციულ წარმოებაში, ეს არის სამართლებრივი პროცედურა, რომ მანამ სანამ არ იქნება გააწყვეტილება საბოლოო დაკეტვაზე, მანამდე დაწყებული ადმინისტრაციულ წარმოებებზე ვერ გავრცელდება აღნიშნული გააწყვეტილება. ბატონ გიორგი, აი ამ გადაწყვეტილებით წლების განმავლობაში დაგროვილი პრობლემების მოგვარება თუ იქნება შესაძლებელი, კარგად ჟღერს ელისაბედმა თქვა საუბრის დასაწყისში, რომ შეწყდება ქალაქში ქაოტური მშენებლობები, აი ამ პროცესს საბოლოოდ შეაჩერებს თუ არა და ასევე გრძელვადიან პერსპექტივაში, ვთქვათ, ეს ყველაფერი რისი მომტანი შეიძლება იყოს ჩვენი დედაქალაქისთვის. გრძელვადიანს რაც შეეხება, აქ მე ვისაუბრე გენერალურ გეგმაზე, რომელიც თავისთავად გულისხმობს გრძელვადიან განვითარებას, ქალაქის გრძელვადიან განვითარებას, თუ როგორ უნდა განვითარდეს ქალაქი და რა თქმა უნდა თუ და როცა ასეთ გადაწყვეტილებებზე საუბარი და ჩვენ ვამბობთ, რომ გენერალური გეგმის მიხედვით მოხდეს განვითარება და არ იყოს ასეთი დაშვებები, რომ ჩვენ მივიღოთ შეუსაბამოდ დიდი მოცულობები, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვან წილად შეუწყობს ხელს იმას, რომ ქალაქში ჩვენ ვინმეს კითხვა რომ არ გაუჩნდეს, ასეთი გეგმა ალბათ ბუნებრივი არსებობდა, თუმცა გარკვეული რეგულაციები შევა ამ გეგმაში, ხო? რა თქმა უნდა, მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა არსებობდა, თუმცა კონცეპტუალურად როგორ უნდა განვითარებულიყო ქალაქი, ამას უკვე ახალი გენერალური გეგმით იქნება გათვალისწინებული. რა თქმა უნდა, დიდი ხანი რაც დამტკიცდა. რომელიც დამტკიცდება სულ რაღაც ალბათ 1-2 კვირაში. ხოლო ის გენერალური გეგმა, მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა, რომელიც ახლა ფუნქციონირებს, იქაც არის რა თქმა უნდა ფუნქციური ზონები, ანუ შესაბამისი ნაკვეთები თუ რა მოცულობი და რა მიმართულებით არის შესაძლებელი მათი განვითარება, თუმცა იქიდან გამომდინარე რომ კოეფიციენტების გადაჭრება ხდებოდა, შესაბამისად ვერ ხდებოდა გენერალური გეგმის მიხედვით განვითარება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება და გენერალურ გეგმის ერთობლიობაში იქნება იმის მყარი, ასე ვთქვათ, საფუძველი, რომ ჩვენ ვიმედოვნოთ და ასეც იქნება, დარწმუნებული ვარ, რომ ქალაქის შემდგომი განვითარება უკვე მოხდეს გეგმაზომიერად და გენერალურ გეგმის შესაბამისად. ბატონ გიორგი, რაც შეეხება დარგის სპეციალისტებს, ასევე სამშენებლო სექტორსაც. საინტერესოა, როგორ მიიღეს სამშენებლო სექტორის წარმომადგენლება ეს გადაწყვეტილება, ეს ინიციატივა, თუ იყვნენ ისინი ზოგადად ჩართულები კონსულტაციებში? ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა და დაგიდასტურებთ, რომ იყვნენ აუცილებლად, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ადამიანები არიან, რომლებიც წარმოადგენენ დღეს ამ ბიზნესს და არიან არქიტექტორებიც ჩართულები, მათი აზრი იქნა აბსოლუტურად მოსმენილი, არაერთი სამუშაო შეხვედრა იყო მათთან ერთად, მათი მოსაზრებებით და მინდა გითხრათ და მადლობა გადაუხადო მათ ასევე, ვინც იყო ჩართული და ვინც ასე ვთქვათ ამ გადაწყვეტილების მიღებაში შეიძლება ითქვას, რომ დაეხმარა თბილისის მერიას, ის რომ მათი პოზიცია არის ძალიან დადებითი ამ მიმართულებით. მათ აქვთ მნიშვნელოვნად დადებითად განწყობილები არიან და ის რომ იქნება ერთიანი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები მიღებული ყველა შემთხვევაზე, ყველა კომპანიის მიმართ, ყველა არქიტექტორის მიმართ. ჩვენ გვეცოდინებათ ამაშის წესი და ამ ის გადახვევის
უფლება არ ექნება ვერც ერთ სამსახურს და ვერც ერთ გადაწყვეტილება იქნება. ანუ ისინი აცნობიერებენ თუ რას ნიშნავს ეს გადაწყვეტილება ჩვენ რა თქმა უნდა, ისინი აცნობიერებენ და ძალიან აქტიურად უჭერენ მხარს. რაც ეხება სხვა ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, ბატონო გიორგი, რაც თბილისის საკრებულომ ბოლო პერიოდია მიიღო, ერთ-ერთი უკავშირდება ნარჩენების მართვას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. რა შეგიძლიათ რომ გითხრათ ამ პროექტზე? რაც შეეხება ზოგადად რამოდენიმე სიტყვით გეტყვით, რომ მართლაც უპრეცედენტოა წლევანდელი ბიუჯეტი ქალაქის მოცულობით ის უკვე მილიარდ ლარს გადააჭარბა და ჩვენ იმედი გვაქვს რომ კიდევ უფრო გაიზრდება გარკვეული ტრანსფერებისგან გამომდინარე, რომელიც ჩვენ ცენტრალური ხელისუფლებიდან იქნება წლის განმავლობაში, იცით რომ დაგეგმილი არის არაერთი ინფრასტრუქტურული პროექტი, რამოდენიმე მინდა რომ ჩამოვთვალო მაინც თვალსაჩინოებისთვის რომ სრულად უნდა მოხდეს კახეთის გზატკეცილის რეაბილიტაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დამერწმუნეთ. აქ კი ბატონო დაწყებული, ანუ შარშანი იყო გაკეთებული მესამე სათადარი გოზოლები გაკეთდა იმისათვის, რომ უკვე ცენტრალური მაგისტრალის გაკეთებაზე ტექნიკურად იყოს შესაძლებელი. იქ მოხდება ყველანაირი გამწვანებითი სამუშაოები და ის რომ ჩვენი ქალაქის მთავარი, ასე ვთქვათ, ტურისტის და შესაბამისად ის არეალი, რასაც ქვია აეროპორტიდან ქალაქში შემოსასვლელი ცენტრალური გზა უნდა იყოს ძალიან მაღალ დონეზე. ასევე იგეგმება ძალიან ბევრი მაგისტრალის აქ ყველაზე მნიშვნელოვანია საუბარი მინდა ვთქვა, რომ ყველა ის ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც კეთდება ქალაქში, მოიცავს ყველა ამავდროულად საკომუნიკაციო ქსელების რეაბილიტაციას, კი ბატონო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთან ქალაქში არის რომ რამოდენიმე ათეული წლებია კომუნიკაციები გარკვეულ ლოკაციებზე არ არის შეცვლილი და შესაბამისად ეს სამუშაოები ძალიან მნიშვნელოვანია. მყარი ნარჩენები არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რომელიც ქალაქის დღევანდელი ხელისუფლებისთვის არის. ჩვენ ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის ხელშეწყობით დაახლოებით 15 მილიონი ევრო იქნა გამოყოფილი და მნიშვნელოვანი განახლება მოხდება როგორც პარკის თვითონ სერვისის, რომელიც ქალაქში მნიშვნელოვან ასე ვთქვათ როლს ასრულებს. ეს არის უახლოესი 2-3 თვის ვადაში და ასევე მინდა მნიშვნელოვნად ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებას აღვნიშნო. თქვენ იცით რომ ნაგავსაყრელი, რომელიც მდებარეობს დიდ ლილოში, ეს არის საკმაოდ რთულ მდგომარეობაში, რომელსაც საჭიროებს ძალიან დიდ ტექნოლოგიურ ჩარევებს და ამისათვისაც საკმაოდ დიდი რესურსი გამოიყო, 5 მილიონი ევრომდე არის გამოყოფილი წყალგამწმენდის რეაბილიტაციაზე და ასევე ჩვენ უკვე გამოვაცხადეთ საერთაშორისო ტენდერი პროექტირებაზე, რომ მან უნდა გაკეთდეს დამატებითი უჯრედისა და გასშემკრების მოწყობა მშენებლობა. ეს არის დამერწმუნეთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის ბიუჯეტი საერთო ჯამში არის 50 მილიონ ლარამდე, რაც თავისთავად ნათლად ასახავს იმას, რომ ასეთი რესურსის ამ მიმართულებით გამოყოფა ქალაქის მხრიდან ნიშნავს იმას, რომ არის პრიორიტეტი ჩვენთვის ის, რომ აღნიშნული ნაგავსაყრელი იყოს მოწესრიგებული. სატრანსპორტო პოლიტიკის თვალსაზრისითაც იქნა მნიშვნელოვანი ბიჯები გადადგმული და დედაქალაქის ხელმძღვანელობისგან თქვათ აი უახლოეს პერიოდში რას უნდა ველოდოთ? სატრანსპორტო პოლიტიკაც არის ნამდვილად ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი გავხადოთ კონკურენტუნარიანი და ადამიანისთვის იყოს ძალიან მიმზიდველი, კი ბატონო, ამისათვის. მე მიზიდავს მაგალითად ეგრეთ წოდებული ლურჯი ავტობუსები, ძალიან კომფორტულად მგზავრობ და ურჩევ. განახლდება წლის ბოლომდე. წლის ბოლომდე იცით რომ ძალიან აქტიურად მიდის მუშაობა, რომ სრულად იყოს ჩანაცვლებული ახალი ევრო ავტობუსებით, შესაბამისად დაგეგმილი არის ქალაქში ინფრასტრუქტურის საკმაოდ ამ მიმართულებით ბევრი სიახლე, ბასლაინები გულისხმება, რომელიც ფაქტიურად შედეგი უნდა იყოს ის, რომ ავტობუსი მეტროს ფუნქციაში ასრულოს. მეტროსაც დაემატა ახალი რაც შეეხება მეტროს, მეტრო რა თქმა უნდა
დაემატა შემადგენლობები, კვლავ არის გეგმაში რომ კიდევ უფრო დაემატოს, დაახლოებით 2 წუთამდე არის გეგმა რომ იყოს შუალედები შემცირებული მოცდის შუალედები, რაც საკმაოდ სერიოზულად გააუმჯობესებს სერვისს და ასევე იცით რომ დაგეგმილია და მიმდინარეობს რეაბილიტაცია მეტროსადგურების, რომლებიც უფრო კომფორტული იქნება ამ რეაბილიტაციის შემდგომ. და ნუ ახლა რა თქმა უნდა, ტაქსისთან დაკავშირებული რეგულაციები ასევე იყო და კიდევ არაერთი საინტერესო ასე ვთქვათ, გეგმის შესახებ იქნება გაცხადდება ამ დღეებში, ხა უბრალოდ მე ცოტა თავს შევიკავებ ამ დაანონსებისგან და ჩვენ რამოდენიმე დღეში ალბათ კიდევ სიახლეები გვექნება სატრანსპორტო პოლიტიკასთან დაკავშირებით. სატრანსპორტო პოლიტიკასთან დაკავშირებით ბოდიშერისავით არ შემიძლია არ კითხოთ. აი ბატონ გიორგი წეგან ახსენეთ რომ მნიშვნელოვანია რომ ტურისტმა აეროპორტიდან ქალაქში შემოსასვლელი გზა კომფორტულად გაიაროს და ანუ პირველი ახლა როცა ჩავდივართ სხვა ქვეყანაში ბუნებრივია ვაკვირდებით გარემოს თუ კი პირველად ვართ და ეს მანძილი ყოველთვის არის ხოლმე განსაკუთრებულად მოწესრიგებული. აი ასევე ტურისტების დიდი რაოდენობა თავს იყრის მაგალითად დიდუბის ავტოსადგურში, რომელიც აი საკმაოდ შეიძლება ითქვას რომ არაკომფორტულია და მოუწესრიგებელი და მე გულწრფელად რაღაცა უხერხულობის განცდა მაქვს ხოლმე როგორც რიგით მოქალაქეს რომ აი რა უხერხულია აი ამ პირობებში გადაადგილდეს ტურისტი. ეს ეხება სავარაუდან დაწყeb აი ამ ხო კერძო საკუთრებაა, მაგრამ აი თქვენ რა რეგულაციები გაქვთ, თქვა აი რა ბერკეტები რომ მოხდეს აი მსგავსი ტერიტორიების მაინც ამ ეტაპზე მოწესრიგება და კეთილმოწყობა, რომ ტურისტი თქვა ვიდრე ნახავს ჯვარს, სვეტიცხოველს და ასე შემდეგ კიდევ უამრავ მნიშვნელოვან ძეგლს ჩვენსას არ წაუხდეს დაგეთანხმებით რომ არის გარკვეული წერტილები დღეს ქალაქში ერთ-ერთი თქვენ ახსენეთ რომელიც ეს ეხება მაპატიეთ ასევე სულ წერტილებსაც რომელიც აი ნუ კი ბატონო არის ეს ტერიტორია ნამდვილად წლების განმავლობაში ამ მიმართულებით ვითარდება ავტო ასე ვთქვათ ხო ბაზარი თუ როგორც ქვია და შესაბამისად კერძო საკუთრება ამ მიმართულებით გარკვეული რეგულაციები აუცილებლად ჩვენი მხრიდანაც უნდა სახორციელებელი მე ისევ დაუბრუნდები იმ ქალაქის განვითარების გეგმას რომელშიც არის ასახული ძალიან ბევრი საინტერესო იდეა და მოსაზრება და გადაწყვეტა იმასთან დაკავშირებით ლოკაციებთან დაკავშირებით ტერიტორიებთან დაკავშირებით რომლებიც გარკვეულწილად ქაოტურად შეიძლება ითქვას იწევდეს სწორ და ობიექტურ თქვენის მხრიდან გარკვეულ უარყოფით და განწყობას და კრიტიკას კი ბატონო და ამიტომ ჩვენ ნამდვილად გადაწყვეტილებები მისაღები გვაქვს ასეთ ამგვარ ობიექტებთან მე კიდე შემიძლია რამოდენიმე ასეთი ჩამოვთავა გაგიჭირდებათ მაგრამ რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ჩვენ ბატონო რაც შეეხება კიდევ ერთ სიახლეს რომელიც გაახმოვანა საკრებულომ ეს არის აუტისტური სპექტრის დარღვევის მქონე ბავშვებთან დაკავშირებით აი რას გულისხმობს ეს სიახლე რომ გაგვიმართოთ თუ შეიძლება ზოგადად იცით რომ საკმაოდ დიდი წილი არის სოციალური მიმართულებით თბილისის ბიუჯეტში თანხა რომელიც სოციალურ მიმართულებაზე არის გამოყოფილი და რა თქმა უნდა აქ სოციალურ მიმართულებაში ასევე მნიშვნელოვანი წილი არის დაფინანსება როგორც ჯანმრთელობის მიმართულებით და ეს ასევე ერთ-ერთი პრიორიტეტი და პროგრამული ნაწილი არის აუტიზმის სპექტრით ბავშვების ასე ვთქვათ დახმარება. ჩვენ გქონდა გავზარდეთ ბენეფიციართა რაოდენობა, ანუ შესაბამისად იქნა გაზრდილი რესურსი, დამატებით დაემატა და რამაც მოგვცა ჩვენ საშუალება გაგვეზარდა ბენეფიციართა რაოდენობა, რაც დაამერწმუნეთ ძალიან მნიშვნელოვანი შეღავათი არის მოჯახებისთვის და ჩვენ მომავალშიც აუცილებლად გავაგრძელებთ ამ მიმართულებით. კეთილი, ბატონ გიორგი, მოსახლეობის წუხილზე უნდა გკითხოთ. ასევე არის თქვენთვის პრიორიტეტული მიმართულება, როგორც ვიცით, პარკირების პრობლემის დაძლევა და მოწესრიგება დედაქალაქში, თუმცა ძალიან წუხს მოსახლეობა, რომ სადარბაზოდან გამოსული ფაქტობრივად ვერ გაივლის ტროტუარზე
იმდენი მანქანა შეიძლება შეხვდეს და ელემენტარულად ხელს ვერ გაუშვებს ბავშვს, იმიტომ რომ უკნიდან მოადგება თუ წინიდან მანქანა კაცმა არ იცის. აი ამ პრობლემის დაძლევა როგორ გესახებათ თქვენ? დამეთანხმებით რომ არის ეს რეალური პრობლემა ქალაქში. სხვა შორის არის, თუმცა ალბათ აშკარად შესამჩნევია რომ ამ მიმართულებით ჩვენ შედეგები ნამდვილად თვალსაჩინოა რომ თუ გავიხსენებთ რაღაც პერიოდის წინ ალბათ თუნდაც 2 წლის წინ მაგალითად ანუ ადგილი არ იყო შეიძლება ხო ბორდიურებზე იმის რომ ყველგან მანქანა და ის გამოყოფილია თალკე დამატებითი პარკირების ადგილები რაც თავისთავად ამ მიმართულებით მოწესრიგებას გულისხმობს და არის ალბათ გარკვეული ლოკაციები თუმცა მე აქ საუბრობდი გარკვეულ გადაწყვეტილებებზე მომავალში სატრანსპორტო პოლიტიკასთან დაკავშირებით ეს შევა ალბათ რა თქმა უნდა ამ მიმართულებითაც საკმაოდ საინტერესო მოსაზრებები და გადაწყვეტები იქნება რა თქმა უნდა როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოწესრიგდება შესაბამისად მსუბუქი ავტომანქანების რიცხვიც ალბათ შემცირდება სხვათა შორის ეს ტენდენცია უკვე შეინიშნება მიზანი არის ზუსტად ის რომ ანუ ჩვენ როცა საუბრობთ რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა გავხატოთ მიმზიდველი ზუსტად ის რომ არ იყოს აუცილებელი, ანუ კომფორტული საზოგადოებრივი ტრანსპორტის მგზავრობა და არ იყოს საჭიროება იმის, რომ მანქანებით, ანუ კერძო ავტომობილებით მოხდეს სამსახურებში გადაადგილება. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, რითიც დავიწყეთ საუბარი, ანუ იმ გადაწყვეტილებით, რომ თბილისში აღარ იქნება ინტენსიური მშენებლობები, ეს ნამდვილად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ჩვენი დედაქალაქისთვის, გისურვებთ წარმატებას. გისურვებთ ჩვენ გულშემატკივრობთ, როგორც ვიცით, წელს უპრეცედენტოდ მილიარდ ლარს გადააჭარბა ბიუჯეტმა და დარწმუნებული ვართ, რომ კიდევ უამრავ პროექტზე შეგვეძლო საუბარი, მაგრამ ამ ეტაპზე ვერ მოესწრო. სხვა დროსაც დავგვირდით, რომ გვესტუმრებით და სიახლეებზე ვისაუბრებთ. შევახსენებთ მაყურებელს, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი გიორგი ტყემალაძე. განვაგრძობთ გადაცემას, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით სტუმართან ერთად დაგველოდეთ. დროებით. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწორები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო.
ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. გრძელდება გადაცემა, საინტერესო თემით განვაგრძობთ სტუმართან ერთად საუბარს. შემოგვიერთდა კავკასიის გარემოს დაცვითი ორგანიზაციების ქსელის გარემოს დაცვითი პროგრამების კოორდინატორი ბატონი რეზო გეთიაშვილი. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა თქვენ მოწვევით. მადლობა მობრძანებისთვის. ნიკო კეცხოველის სასკოლო პრემიის შესახებ უნდა ვისაუბროთ, რომელიც უკვე წელს რიგით მეოთხედ გაიცემა. ამ პრემიის თავდაპირველად მიზანზე რომ გვესაუბროთ და შემდეგ იმაზე თუ რამდენად აქტიურად არიან ჩართული სკოლები აი ამ ღონისძიებაში. ამ პრემიის ისტორია დაიწყო 2014 წელს, დღეს შეგვიძლია უკვე თამამად თქვათ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროექტი, რაც შეეხება არაფორმალურ განათლებას. მასში ჩართულია ყოველწლიურად 700-ზე მეტი სკოლა. მთლიანობაში სკოლების საერთო რაოდენობა 1000-ს გადააჭარბა. ძალიან საინტერესო და ემოციურად დატვირთული შაბათ-კვირა გქონდა ახლა. ბათუმში იყო პირველი ნახევარფინალი წლევანდელი პრემიის, ნიკო კეცხოველი 2019 მდგრადი განვითარების მიზნები. ეს იყო წლევანდელი თემა, ხო? ეს იყო წლევანდელი თემა, დიახ, და ჩვენ უკვე გვყავს ფინალისტები. ფინალი ტრადიციულად 21 მარტს დღეების დაცვის საერთაშორისო დღეს იმართება ხოლმე. ეს არ არის შემთხვევითი, ხო? არ არის შემთხვევითი, უფრო ფართოა თვითონ პრემიის თემატიკა და შინაარსი, ვიდრე ეს არის დღეები. თუმცა ამას საფუძვლად უდევს ის, რომ თვითონ ინიციატივა დაიწყო და ხორციელდება ტყის მდგრადი მართვა სოფლის განვითარებისათვის, ასეთი პროექტია, რომელსაც ავსტრიის თანამშრომლობა განვითარებისათვის მისი ფინანსური მხარდაჭერით იმართავს. ჩვენ გვყავს ფინალისტები აჭარიდან, გურიიდან და კვირას უკვე გამოვლინდნენ ფინალისტები სამეგრელო ზემოსვანეთიდან და აფხაზეთიდან. გურულებს არ გავიჭირდებოდათ ალბათ. გურულებმა გასულ წელს ყველანაირი რეკორდი მოხსნეს და მათი სკოლა იყო პირველი ადგილის ნიკო კეცხოველის პირველი ხარისხის პრემიის მფლობელი ლაითური სკოლა. წელსაც შესანიშნავად გამოვიდა ეს სკოლა, თუმცა სერიოზული კონკურენტები ეყოლება უკვე გამოჩნდა მათ შორის სამეგრელოს ტურზე. ძალიან საინტერესოა ის, რომ ჩვენ გვყავს ჩართული არა მარტო საქართველოსდან სკოლები, არამედ აფხაზეთიდან და ოკუპირებული აფხაზეთიდან. გასულ წელს ერთ-ერთი გამარჯვებული იყო ოტობაიას სკოლა გალის რაიონიდან და კიდევ უფრო საინტერესოა, რომ ეს სკოლები მუშაობენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე, არა მხოლოდ გალში, არამედ ოჩამჩირეში, სოხუმში, გუდაუთაში და აი ამ სოციალურ და საზოგადოებრივ და გარემოს დაცვით ღონისძიებებს ახორციელებენ იქ, სადაც ამის გაკეთება ჩვენთვის წარმოუდგენელია და ძალიან კარგია, რომ მომავალი თაობისთვის ძალიან რეალისტურია ის, რაც ჩვენ თაობისთვის წარმოუდგენელი იყო და იქაური საზოგადოებაც ჩვენ არ ვამბობთ იქაურ ხელისუფლებაზე, იქაური საზოგადოებაც ამას ხვდება ძალიან პოზიტიურად და ეს ძალიან დიდი იმედს გვაძლევს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვით ახლა, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებსაც მოიცავთ და დროებით ოკუპირებულს. დიახ. რაც შეეხება მიზანს, კონკურსის მიზანს, რამდენად არის მიზანი, რომ აი გარემოს დაცვითი კულტურა ამაღლდეს ზოგადად საზოგადოებაში, მოსწავლეებში, აი ამაზე რას გვეტყვით?
ეს არის მიზანი, ბუნებრივია, პირველ რიგში არის ის, რომ სკოლაში არსებული საკმაოდ დიდი რესურსი, ინტელექტუალური რესურსი იყოს ნამდვილად ათვისებული, შეიძლება ცოტა ესეთი სიტყვა გამოყენებული, აბსოლუტურად, მაქსიმალურად და ჩვენი მომავალი თაობების ინტერესებისთვის უფრო საინტერესო გახდეს სწავლა, უფრო თანმიმდევრული გახდეს მათი სოციალური და საზოგადოებრივი აქტივობა ორგანიზებული გახდეს ეს ყველაფერი არა ვთქვათ მოდით მომავალ შაბათს მოვიფიქროთ და ჩვენს გარშემო ტერიტორია დავასუფთავოთ არა ისინი როგორც საკმაოდ ძლიერი საზოგადოებრივი ორგანიზაციები უკვე ჩამოყალიბდნენ ამ 4 წლის განმავლობაში და ისინი ახორციელებენ იმდენ სამუშაოს რომ ნებისმიერს მათ შორის შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში სახელმწიფო უწყებასაც კი შეშურდეს პრემია გრძელდება წლის განმავლობაში 21 მარტს ისინი იღებენ ახალ დღის წესრიგს საქართველოს ყველა სკოლაში ხდება გამოკვრა ამ დღის წესრიგის აქ არის გაწერილი ჭყალებში დავალებები რომელიც მათ შეუძლიათ აიღო ძალიან მრავალფეროვანი დავალებები ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ გარემოს დაცვა ეს არ არის მხოლოდ დასუფთავება და დარგვა თუმცა ასობით სკვერი მოეწყო და ათასობით ტერიტორია დასუფთავდა ეს არის კვლევა მონიტორინგი ადვოკატირება ლობირება ტრენინგი მთელი ზაფხულის განმავლობაში ჩვენ გვაქვს საზაფხულო ბანაკები წელიწადში ორჯერ ყველა რესურს ცენტრში პრემიის თანაორგანიზატორია განათლების სამინისტრო, გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო, პარლამენტი წელიწადში ორჯერ ყველა რესურს ცენტრში ყველა სკოლისთვის მიმდინარეობს ტრენინგი. ეს არის მთელი წელი და ჩვენ ვამაყობთ იმით, რომ აი ახლა სულ მალე ფინალში 21 მარტს უკვე გამოვაცხადებთ ნიკო კეცხოველი 2020. ესე იგი ნიკო კეცხოველის პრემია იწყება 1 წლით ადრე და გრძელდება მთელი წელი. ანუ სამზადისს უკვე 1 წლით ადრე იწყება. მომავალია. კი, სამზადისი არა, რეალურად უკვე 21 მარტიდან დაიწყებენ სკოლები თითოეული ღონისძიება, რომელსაც ისინი განახორციელებენ, ფასდება შესაბამის აქ არის რა თქმა უნდა სპორტული ინტერესი, მაგრამ თავარი არის ის, რომ ეს სკოლები ამას აკეთებენ უკვე მთელი შეგნებით და მათ ფილოსოფია, მათ მსოფლმხედველობა რა კარგი იქნებოდა, რომ ჩვენი მოსწავლეობის დროსაც ყოფილიყო ასეთი პრემიები და ასეთი კონკურსები. მართლაც კარგი დასაკრებას დავყავდა. დარწმუნებული ვარ პროექტში ჩართულმა ყველა ბავშვმა იცის ვინ იყო ნიკო კეცხოველი და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მისი სახელის პოპულარიზაციაც ალბათ. შეიძლება ანუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანიც კი არის ამ პრემიის და ამ არის რა თქმა უნდა ჩვენ როცა ყავს ასეთი ადამიანები ივანე ჯავახიშვილი, ნიკო კეცხოველი, ილია ჭავჭავაძე და ბევრი ადამიანები, რომლებიც თავისი შრომით და თავისი ინტელექტუალური რესურსით შეიძლება აკეთებდნენ იმაზე მეც, რასაც წლების განმავლობაში ინსტიტუტები და უნივერსიტეტები აკეთებდნენ, ესეთი ადამიანები ყავდა და სწორედ ამათ ხრებზე აეწყო ჩვენი კულტურა და ჩვენი აკადემია. ასეთი პიროვნებები ქმნიდნენ ისტორიას და ქმნიან ბუნებრივად. და ეს არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი, რომ ნიკო კეცხოველი როგორც არა მხოლოდ როგორც ბოტანიკოსი, არამედ როგორც საკმაოდ დიდი ლიტერატურული მემკვიდრეობის ადამიანმა, რომელმაც დაგვიტოვა ეს ლიტერატურული მემკვიდრეობა, რომელმაც გვასწავლა ჩვენს ახალგაზრდობას, მას არასოდეს არ დაუსვენეს, შვებულება შეერასოს არ ყოფილა, მუდმივად შრომობდა და ავიცი 600-ზე მეტი ნაშრომის და ასობით წიგნის ავტორია და აი ეს უკვე არის მაგალითი, რომელიც უნდა ვაჩვენოთ ჩვენს მომავალ თაობას და ეს არის ის, რაზეც უნდა დავაჩვენოთ, ჩვენ არ გვიწევს არაფრის თარგმანი, არაფრის არა, როგორ არა გვიწევს ბევრად. თვითონ აი ლიტერატურის მოძიება ბატონო როგორ ხდება? ინტერესდებიან, თქვათ და აი იგივე ნიკო კეცხოველის წიგნებს კი, აი იყო სხვათა შორის ერთ-ერთი მიზეზიც შეიძლება ითქვას, პრემია როცა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ესეთი ფორმით განვითარებულიყო, ერთ-ერთი მიზეზი იყო, მიზანი უბრალოდ იყო, სწორედ რომ ეს წიგნები ანუ ბიძგი მიგვეცა მოსწავლეებისთვის წიგნები ჩვენ გავაკეთეთ ელექტრონული წიგნები ათეულობით სხვა გამოცემები და უკვე როგორმე უნდა შეგვექმნა რამე ისეთი мотивация სტუდენტებისთვის, მოსწავლეებისთვის, რომ მათ ეს წაეკითხათ. დღეს ეს წიგნები გახდა სახელმძღვანელო მათთვის, რა თქმა უნდა, ეს არ არის სახელმძღვანელო ფორმალური განათლების, მაგრამ ისინი არა მარტო კითხულობენ ამ წიგნებს, არამედ მას იღებენ როგორც მეგზურს და
თქვათ მიდიან იგივე გზაზე, რომელიც ნიკო კეცხოველმა თავის დროზე გაიარა, უყურებენ იგივე ხეებს, იგივე სოფლებს, იგივე ძეგლებს, რომელიც აღწერა ნიკო კეცხოველმა და რაღაცა საინტერესოა ეს პროცესი მათთვის. ხო, ცოცხალია, მუდმივია და რაც თავარი ეს აღარ არის სპონტანური, ეს არის ისინი მათ აქვთ საკმაოდ კარგი ასე ვთქვათ გარემო თავიანთ სკოლებში. ჩვენი მიზანიც ეს იყო. იმისთვის რომ თითოეულ სოფელში, თითოეულ თემში შეხვიდე შენ გჭირდება ძლიერი პარტნიორი. შეხვიდე არ გულისხმობ მხოლოდ ჩვენს ორგანიზაციას, ერთი ორგანიზაციის მასშტაბებიდან დიდი ხანია გავიდა ეს კონკურსი და 100 მეტი პარტნიორი ყავს ამ კონკურსს. პარტნიორები სამწუხაროდ ადგილზე ჩვენ ადრე ვერ პოულობდით ასეთ პარტნიორებს და მე აღმოაჩინეთ რომ არის სკოლები, სადაც თავმოყრილია მართლაც მთელი ინტელექტუალური რესურსი, რომელიც მიდმულია თითოეულ ოჯახზე, ვინც სოფელში ცხოვრობს, სადაც არის საკმაოდ კარგი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და არის ძალიან კარგად მოწესრიგებული ქსელი, რომლის მხარდაჭერა და ასე ვთქვათ, მართვა უფრო ადვილია, ელემენტარულად კომუნიკაციაა ძალიან ადვილი და დღეს ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც შეიძლება დაიბადოს, თქვათ, აქ ამ სტუდიაში, ან თქვათ იგივე ლაითურის სკოლაში, ჩვენ გურის სკოლები ვახსენეთ, ან რა ვიცი, კაჭრეთის სკოლაში, არა აქვს ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა, ის ხდება უკვე მაგალითი ასობით სკოლისთვის, იმიტომ რომ ეს არის უკვე ქსელური კონკურსი, მათ აქვთ კავშირი მუდმივად ერთმანეთთან, არის პორტალი Forestry.g, იცვლება ეს ინფორმაციები. ისე რომ ეს არის ერთი საკმაოდ დიდი ერთიანი პროცესი და ეს პროცესი არის მიბმული იმ დიდ გლობალურ პროცესზე, რასაც ქვია მდგრადი განვითარების მიზნები და თუ ჩვენმა საზოგადოებამ მდგრადი განვითარების მიზნების შესახებ ჯერ კიდევ შეიძლება თავიდან ბოლომდე არ ქონდეს ინფორმაცია, აგერ უკვე ჩვენ მომავალმა თაობამ იცის მთელი შინაარსი და შეგვიძლია თქვათ, რომ ამ კუთხით უპრეცედენტოა თუნდაც ევროპის მასშტაბით ჩვენი კონკურსი. თქვენ საუბრობთ სკოლებზე, სადაც არის შესაბამისი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და ასე შემდეგ. საქართველოში და განსაკუთრებით მთიან რეგიონებში არის სკოლები, სადაც არათუ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა არ არის, არამედ მოსწავლე და მასწავლებელი შეიძლება იყოს თითო-თითო. აი ასეთ სკოლებთან მიმართებით, თუ გაქვთ რაიმე გადაწყვეტილება მიღებული, თუ აპირებთ, რომ თქვათ მათთანაც ითანამშრომლოთ, აი ამაზე რას გვეტყვით? არის სამწუხარო რეალობაც, რომ მათ შორის ჩვენს ბავშვებს, ჩვენს მოსწავლეებს საკმაოდ ძიმე პირობებში უწევთ ცხოვრება. ამაზე, რა თქმა უნდა, რესურსები იხარჯება, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, არის ძალიან მარტივი რეცეპტი იმისთვის, რომ ქვეყანა განვითარდეს, ეს არის მეტი რესურსი, მეტი ინვესტიცია განათლებაში. ეს არის მაგალითი, რომელიც გვაჩვენეს წარმატებულმა ქვეყნებმა და როგორ მიაღწიეს მათ წარმატებას ძალიან მარტივად. ისინი ამაყობენ, რომ ყავდათ ბრძენი წინაპრები და მათ ფული, ძალიან დიდი ფული ჩადეს განათლებაში. ყველაზე დიდი ფული ჩადეს. ყველაზე დიდი, აი მაგალითად ფინეთი, სკანდინავიის ქვეყნები. მათ ეს ფული ჩადეს არა მაშინ, როცა მდიდრები იყვნენ, არამედ მაშინ, როცა ძალიან ღარიბები იყვნენ და ჩვენზე ღარიბები იყვნენ. ეს არის საამულო ომის შემდგომი პერიოდი, როცა მათ არა მხოლოდ მასწავლებლების ხელფასი გაზარდეს და დღეს მასწავლებელს იმაზე მეტი ხელფასი აქვს, ვიდრე რაღაც სხვა პროფესიების წარმომადგენელს, რომელიც ჩვენთვის მაღლა ნაზღაურებად ითვლება, არამედ იქ იყო სამჯერადი უფასო კვება მოსწავლეების, იქ იყო საოცარი ბაზები, რაც ჩვენთანაც რაღაც პროცესები მიმდინარეობს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს საკმარისი არ არის. ჩვენი ერთი კონკურსი ამ სურათს ვერ შეცვლის, მაგრამ ჩვენ ისევ სამინისტროსთან ერთად მოუწოდებთ ყველა პარტნიორს, მათ შორის ბიზნესაც, რომ ყველაზე საუკეთესო ინვესტიცია და საუკეთესო ქველმოქმედება და საუკეთესო სიკეთე არის მათ ამოიღონ მიზანში სკოლები. მათ აუცილებლად ჩადონ ფული განათლებაში. ეს არის ჩვენი მომავალი. ძალიან დიდი მადლობა და ფინალზე ორი სიტყვა გითხარით, მხოლოდ და დავასრულოთ. 21 მარტს გაიმართება და 21 მარტს გაიმართება. ჩვენ ვთქვით უკვე რომ ყავს უკვე აფხაზეთიდან, გალიდან ერთი ფინალისტი, ჩვენ გვეყოლება დარწმუნებული გასულ წელს ყავდა ეთნიკური უნივერსიტეტი, აზერბაიჯანული სკოლები, სომხური სკოლები. გასულ წელს ფინალი იყო პარლამენტის შენობაში, წელს ჯერ არ არის ეს გადაწყვეტილი, თუმცა არის საკმაოდ ესეთი საინტერესო ვერსიები განიხილება. ეს არის ერთი დიდი ზეიმი
გასულ წელს ესეიმი გახსნა პარლამენტის თავმჯდომარემ, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მთავრობის წევრები აქაც მოვლენ და გაამხნევებენ ჩვენს რაც თავარია ეს გამხნევა მერე გადაიზრდება. წარმატებას გისურვებთ ბატონ რეზო, ასევე მოსწავლეებსაც უსურვებთ წარმატებას, შევახსენებთ მაყურებელს, გადაცემის სტუმარი იყო კავკასიის გარემოს დაცვითი ორგანიზაციების ქსელის წარმომადგენელი ბატონი რეზო კეთიაშვილი. კულტურაზე განვაგრძობთ საუბარს, სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით, სულ მალე დაგველოდეთ. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო, რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწორები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვათ, რომ თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას და ვაგრძელებთ გადაცემას. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში ჯუზეპე ვერდის ოპერის დონ კარლოსი პრემიერა გაიმართა 15 წლიანი პაუზის შემდეგ. წარმოდგენის მონაწილეები სოპრანო თამარ ივერი და ბანი გიორგი ანდღულაძე დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან. ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. დიამშტობისა, გიორგის პრემიერას, წარმატებულ პრემიერას პირველ რიგში. კი ვთქვი რომ 15 წლიანი პაუზის შემდეგ, მაგრამ იმასაც დავამატებ ბარემ რომ თავის დროზე 150 წლის წინ დაიდგა ეს სპექტაკლი პირველად, შემდეგ უწყვეტად იყო რეპერტუარში და შეწყდა 15 წლის წინ. ახლა კვლავ ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ეს არაჩვეულებრივი წარმოდგენა ვიხილოთ თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში. ასეთი ვარსკვლავების შესრულებით. როგორ ჩაიარა? სამწუხაროდ ერთი სპექტაკლი. ჯერჯერ შეიძლება. ბუნებრივია გრძელდება საპრემიერო დღეები, ჩვენებები მომავალ შაბათ-კვირასაც ექნება ქართულ ოპერის მოყვარულს, მსმენელს, მაყურებელს იხილოს ეს წარმოდგენა. ქაბატონ თამარ, როგორ ჩაიარა პრემიერა? იცით რა არის ჩემთვის, რა ვიცი, ახლა მობილიზებული ვიყავი, ეს როლი ბევრჯერ მაქვს ნამღერი, ესე ვთქვათ, ევროპაში. ძალიან ხშირად ეს არის პირველი როლი, რომლითაც ევროპაში გავედი და ბონის საოპერო თეატრში ვიმღერე. კი, ელიზაბეტას როლი, რა ვიცი, აღარ დავკონკრეტდები, ძალიან რთული ის იყო კონკურსი. ნუ ყოველ შემთხვევაში ამ როლმა მომიტანა თავიდან ძალიან დიდი წარმატება და ამითი გავედი, ესე ვთქვათ, საოპერო სცენებზე კონკურსების გამარჯვების შემდგომ. და ამ ხრივ, ნუ ეს ხა ბოლოს ქონდა რამდენიმე წლის წინ ნამღერი ვენიშტაც ოპერაში. ნუ მე ამ ხრივ პრობლემა არ მქონია, რა თქმა უნდა, პრობლემა მომღერალს ყოველთვის აქვს და ყოველთვის უნდა იფიქროს თავის დახვეწაზე და რაღაცაზე და სხვათა შორის დღეს ბევრად უფრო რაღაც ახლებურად უყურებ ამ როლს. აღმოვაჩინე რაღაც ის პლუსების, მინუსების, ის რაღაც მომენტები, რაზეც ვთქვათ, ადრე არ გვიფიქრია. და ვიტყოდი რომ რა ვიცი, ჩემს შემოქმედებაში რაღაც ნაბიჯი გადავდგი, რომ ვიმღერე, დადგმა იყო შესანიშნავი, რა ვიცი, მე მომწონს პარმის გიორგიმ იყო ჩაღა ჩამოტანა პარმის დადგმის. და რა ვიცი, ახლა მეტნაკლებად სამწუხაროდ მოხდა ისე რომ ის მომღერლები, ვინც ზოგი უნდა ჩამოსულიყო, ვერ მოხერხდა, ვერ ჩამოვიდნენ. ესე ადვილი არ არის დონ კარლოსის ტენორი, ერთ დღეში და ორ დღეში იპოვო, ეს ძალიან რთულია, ეს ვიცი, მეტროპოლიტენ ოპერებს და იმგესაც უჭირთ, ვისაც უზარმაზარი ჰონორარები აქვთ მომღერლებისთვის, რომ აი ორ დღეში და ერთ დღეში ვიღაცა იპოვონ. და ამასთან ერთად პრობლემაც ის არის, რომ თეატრს ყავს ბევრი ტენორები, მაგრამ ანუ ესე იგი რაღაც იმ მომენტში რომ ის როლი ისწავლოს არ იმღერს რაღაცა ორ დღეში ძალიან არა ორ დღეში არ ვამბობ ისედაც ნუ ახლა როგორ გითხათ ახლა როცა თეატრში ამდენი ტენორია და პრაქტიკულად ან არ სწავლობენ ან არ არიან დაკავებული ან ვერ მღერიან ან თქვათ რაღაცა ესეც პრობლემაა რომ თეატრმა ესეთ ჩეპე სიტუაციას რო ეძახიან SOS სიტუაციაში უნდა ეძებოს მაინც იტალიელი და უნდა ჩამოიყვანოს ეს არ არის ადვილი ამ ხრივ ეს რაღაცა მომენტი იყო, რა თქმა უნდა, თორე ისე მთლიანად პრემიერა და ის ლამაზად ჩაიარა და იქ იყვნენ პროფესიონალებიც, იქ იყვნენ კარგი მომღერლები, ნუ ყველაფერი უბრალოდ ეს არის, რომ ეს სპექტაკლი მაინც სადღაცა უფრო ტენორზე კიდია და ეს იყო ეს მომენტი. რეჟისორზე, დირიჟორზე უნდა მოგვიანებით, თორე სიტყვა, ბატონი გიორგი საინტერესო ასევე როგორ შეაფასებს თქვენთვის რამდენად საინტერესო იყო ამ სპექტაკლში მონაწილეობის მიღება, როლზე მუშაობა და რამდენად კმაყოფილი ხართ პრემიერით? ძალიან საინტერესო იყო, რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომ ამდენი წლის მერე სრულდებოდა თბილისში. დიდი ხანია არ გიმღერიათ თბილისში? არა, მე ვიმღერე რამოდენიმე წლის წინ ვერდის რეკვიემი მაესტრო ორენთან ერთად და მანამდე შარშან აი და ფრანკო ზეფირელის დადგმა რო იყო ჩამოსული. კი, გვახსოვს. ნუ ძალიან საინტერესო პროექტია, იქიდან გამომდინარე, როგორც თამარმა ახსენა, ეს არის ვერდის ფესტივალის დადგმა, დაიდგა 2017 წელს ვერდის ფესტივალზე. მაგ წლის ფესტივალმა მიიღო ისევ ხაზგაუსმევ, არაერთხელ ვახსენე სხვადასხვა ინტერვიუებში ოსკარი ლონდონში, საოპერო ოსკარი. აქედან გამომდინარე ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პრესტიჟია და პატივი, რომ
ეს დადგმა 2018 წელს საქართველოში ჩამოვიდა ჩვენმა თეატრმა 2019-ში გაუშვა, იმიტომ რომ კალენდარი დაკავებული იყო, კალენდარით თეატრი არ იყო რეპერტუარში ვერ 18-ში ვერ გაუშვებდნენ. ანუ ეს ახალი დადგმა, ეს არ არის რაღაც 2018 წლის დადგმა. კი, ანუ გაჟღერებული იყო, რომ თითქოს რაღაც ძველი დადგმა ესე ეგონა ხალხს, ეს არის ახალი დადგმა. არაჩვეულებრივი შემსრულებლები ღებულობდნენ მონაწილეობას, ეს სპექტაკლები გრძელდება, ეხაც იქნება შემდეგი წარმოდგენები. Რა თქმა უნდა, მე დიდი მადლობა მინდა თეატრს გადაუხადო ამ ასე ვთქვათ შესაძლებლობისთვის, მე გამიხარდა ძალიან ამ როლის სიმღერა, მიუხედავად იმისა, რომ საშინლად გაციებულმა ვიმღერე და ძალიან გული დამწყდა ამაზე, მაგრამ ეს მომღერლის ცხოვრებაა და ხდება ხოლმე ეს დაზღვეული არავინ არ არის. არავინ, აბსოლუტურად. რაც არის თქვენი ხმა ბუნებრივია. ჩემი ხმა დაზღვეულია, მაგრამ დაზღვეული არ ვიყავი მე პრემიერაზე, რომ ესე გავცივდებოდი და მაგრამ ყველაფერმა საბედნიეროდ საბოლოო ჯამში კარგად ჩაიარა, ითამარმა ძალიან საინტერესო რაღაც ახსენა, რომ ეს ტენორი, ეს ის რეპერტუარია, ეს ის ოპერაა, რომლის ტენორის პოვნაც საერთოდ ძალიან რთულია, იმიტომ რომ ხშირად არ იდგმება, არ არის ეს სტრავიატა ან რიგოლეტო, რომ ორ დღეში ადვილად ესე ტენორი. მაგრამ იმედი მაქვს, რომ მსმენელი კმაყოფილი დარჩა, იმიტომ რომ წარმოდგენა თავისთავად ძალიან საინტერესოა, დიდი რეჟისორის დადგმულია, მაესტრო ჩაკომო საგრიპანტი, რომელიც ჩამოვიდა და რომელმაც უდირიჟორა ამ პრემიერას, დირიჟორი, რომელიც მსოფლიოს ყველა დიდ თეატრში დირიჟორობს. შესანიშნავი ახალგაზრდა დამწყები დირიჟორია, მაგრამ უკვე ვარსკვლავი, რასაც ქვია და ეს ამ ყველაფერმა ერთად ფიქრობ, რომ ძალიან პოზიტიურად იმოქმედა ჩვენ თეატრზე, ჩვენი თეატრის პრესტიჟზე და ზოგადად ეს დადგმები, რაც ჩამოდის ეს ამ ეტაპზე ვერდის ფესტივალის და ის რომ ჩვენ თეატრს აქვს უკვე ლიცენზია ოფიციალურად ვერდის ფესტივალის ჩატარების, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მონაცემი. კითხოთ, ქალბატონმა თამარმა აღნიშნა, რომ თქვენ დაამყარეთ კომუნიკაცია პარმის თეატრთან. ნუ ეხლა მე პარმაში გავიზარდე, ბავშვობიდან პარმაში ვცხოვრობ და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ერთობლივი ძალებით კეთდება და მე პირველის ყოვლისა და აღვნიშნო ბატონი ბადრი მაისურაძის თავგადადებული შრომა, თავგადადებული რასაც ქვია, ადამიანი რომელსაც მე ხა ახლოს ვიცნობ ბატონ ბადრის და ფაქტიურად პირადი ცხოვრება აღარ აქვს თეატრის გამო, იმიტომ რომ თავისი რეპუტაცია, თავისი სახელი, თავისი სიყვარული ქვეყნის მიმართ და ჩვენ ზოგადად ესე გადახვეწილ ემიგრანტებს განსაკუთრებულად აგვაქვს ეს სენტიმენტალიზმი ჩვენი ქვეყნის მიმართ. რა თქმა უნდა ეს არის დიდი შრომის შედეგი და ჯგუფი რომელმაც იმუშავა ამ პროექტებზე ძალიან წარმატებულად. ეს ლიცენზია არ არის მხოლოდ თეატრის გამარჯვება, მხოლოდ თეატრის პრესტიჟი, ეს არის ქვეყნის, მე მოვიყვან ერთ მაგალითს ოფიციალურ მონაცემს, არის ფესტივალი არენა დი ვერონის ვერონაში, საოპერო ფესტივალი გვიმღერია ჩვენ არაერთხელ მაგ ფესტივალზე და ეს ფესტივალი ამ ფესტივალს არენა დი ვერონის ფესტივალს ყოველწლიურად ქალაქის ბიუჯეტში, ვერონის ბიუჯეტში შემოაქვს 650 მილიონი ევრო. ეს არის შარშანდელი მონაცემი. 650 მილიონი ევრო. ასე რომ ვერდის ფესტივალი ამავდროულად ძალიან პრესტიჟული ფესტივალია, რომლის მოსასმენათაც ჩამოდიან მთელი მსოფლიოს მელომანები და როგორც შენ თქვი, ამის ოპერის გურმანებიო. ძალიან მომეწონა. ოპერის გურმანებიო და ეს ფესტივალი რო ჩატარდება საქართველოში საერთოდ მინდა აღნიშნო, რომ მთელი იტალიას არჩენს ვენეცია და არენა დი ვერონის ფესტივალი. აი ამბობენ, რომ ამ ვენეციაში ტურისტულად და არენა დი ვერონაზე რო თანხები შემოდის, მაგით ცხოვრობს იტალია. სამ თვეში 650 მილიონი ევრო. ნუ ეს არის ერთი ქალაქია, რომელშიც ცხოვრობს ალბათ 150,000. თითო ბილეთი 300-400 ევროა, თითო ბილეთი. და იხდიან ამაში ეს. რა თქმა უნდა, და სპეციალურად ჩადიან კიდეც და სხვადასხვა ქვეყნიდან. ამდენად ამბობდით და ეს არის ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი, არა მარტო თეატრისთვის, ჯერ იქიდან დავიწყოთ, რომ ეს პრეცედენტი ამისი არ ყოფილა საქართველოში და ჩვენს კულტურაში, საოპერო კულტურაში, რომ ამ ხელა ფესტივალი ჩატარებული იყოს ეგეთი პრესტიჟული, რომელიც თავის დროზე იტალიის საზღვრებს გარეთ არ გასულა არასოდეს და ეს ხდება პირველად თვით ვერდის ფესტივალის ისტორიაშიც კი და ეს არის უდიდესი ნდობა ჩვენი ქვეყნის მიმართ, ჩვენი თეატრის მიმართ, ჩვენი თეატრის ხელმძღვანელობის მიმართ, და ამ წელს ეს ფესტივალი ჩატარდება უკვე საქართველოში, რომლის
პატრონაჟი თუ შეიძლება ქართულად ითქვას, რომელიც იქნება იტალიური ყველაზე დიდი, ევროპული ყველაზე დიდი კერძო ტელეკომპანია Mediaset-ი, რომელიც არის ასევე ოსკაროსანი კინემატოგრაფიულ სფეროში და ასე შემდეგ ჩამოვლენა. ამხრივაც მოექცევა ანუ ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაცია გაკეთდება DVD გამოცემული იქნება DVD, გაიყიდება ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და ამ DVD-ზე იქნება ჩვენი ოპერის ლოგო, სახელი, საქართველოს რეგიონი, სადაც ჩატარდება და ასე შემდეგ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრები და მინდა გკითხოთ ასევე სამომავლო გეგმებსაც ვიცით რომ დიდხანს არ ჩერდებით სამწუხაროდ თბილისში არ ჩერდებით უკვე გაქვთ დაგეგმილი ხო უახლოეს დღეებში ასევე და რა ვიცი შენ ბუენოს-აირესში მიდიხარ მე მიფრინავ ბუენოს-აირესში, კოლონში, თეატრ კოლონში, რომელიც არის სოფლიოში ყველაზე დიდი თეატრი ამ სოფლიოში სხვათა შორის ხო არა იქ დონ კარლოსი ვიმღერე სხვათა შორის დონ კარლოსი ყველგან აღარ 2015-ში და ავიცი ყველაზე დიდი თუ იყო არ ვიცოდი. კი, ყველაზე დიდი თეატრია, არის კი თეატრი, სადაც თქვენ არ გიმღერიათ, საჩუმეყარება. ნუ პრინციპში ახლა რო უყურებ, მე მგონი არ არის. ერევანში მგონი არ გიმღერია. არა, ხო. გეტყვით, ბოლშოიში არ მიმღერია. აი სანქტ-პეტერბურგში არ მიმღერია. ნუ იაპონიაში კი, ავსტრალიაში კი, ნუ ამერიკა, ნუ მეტროპოლიტენ ოპერა სხვა თეატრებში არ მიმღერია, სან-ფრანცისკო, ლოს-ანჯელესი. ვერ დავიკვეხებ, იმიტომ რომ ჩემი პუნქტი მაინც მეტროპოლიტენ ოპერაა. ვთქვათ, რომ აი სადღაც გინდათ მაინც და მაინც, სადაც არ გიმღერიათ ჯერ. სადაც არ მიმღერია, იცით რა, ერთადერთი რასაც ყოველთვის ვისურვებდი რომ ვიმღერო და სადაც ვიცი რომ ყველაზე მაღალი დონეა ისე უდგებიან სიმღერას და აი კოუჩები და ყველაფერი ეს რჩება ჩემთვის მაინც მეტროპოლიტენ ოპერა. იქ რამდენჯერაც არ მიმუშავია, ეს არის ისეთი აი ფილიგრანული მუშაობა, მოჩენილი ყავს სამი პიანისტი, იქ ენისმცოდნე, იქ ისე ამუშავებენ მომღერლებს, ისეთი ატმოსფეროა, უმაღლესი ლიგა. იქ არ დაუშვებენ რამე ცუდ დადგმას, იქ არ დაუშვებენ რაიმე იაღლი თუმცა მათაც ქონიათ მომენტები რომ აი ესე უცებამ ტენორი ან ვიღაც ავად გახდა და ამერიკას ის პრობლემა აქვს რომ ესე უცბად ევროპიდან ვერ ჩამოიყვან მომღერალს და იქაც ყოფილა ხოლმე შემთხვევა რომ უცბად ვიღაც შემხტარა და რაღაც ახლა ეგეთი რაღაც ყველგან ხდება მაგრამ აი ვინც ეს სფერო იცის მისთვის ეს არ არის უცბად რაც მომღერალთან მუშაობა როლზეა ეს ქონია ყოველთვის მეტროპოლიტენში და რაც შეეხება აკუსტიკურად ჩემი ფავორიტი ის არის ტოკიოს New National Theatre. იქ ვიმღერებ ტრუბადური და მახსოვს სცენაზე რომ ვიდექი, ავიცი რაღაცა ტყობა იაპონელებს აქვთ ეს სასწაული, რაღაც ტექნიკა, აკუსტიკური ზემოთ ეკიდა რაღაცა პლასტმასის გადაღუნული ფურცლებივით. და ესო სპეციალურად შევიმუშავეთ აკუ და რომ მღეროდი სცენაზე, აი მაკლდა რომ თვალებს ხუჭად ესე მეგონა კომპაქტ დისკს წერდი, ისეთი სასწაული აკუსტიკა იყო. ნუ აი ეს New National Theatre-ში ესე რომ რა ვიცი, იმედი მაქვს რომ რაღაცა პროექტები არის და კიდევ წავალ. ჩვენ გვინდა რომ მთელი გულით გისურვოთ ძალიან ბევრი წარმატება, გისურვოთ ის რომ არ დარჩეს არც ერთ კონტინენტზე თეატრი, სადაც თქვენ არ იმღეროთ და მაყურებელს და როგორც თქვენ დაარქვით, ძალიან მომეწონა ეს ფრაზა გურმანებს მიეცეთ შესაძლებლობა თქვენი და კიდევ ჩვენთვის საამაყო ბევრი ქართველის მოსმენისა. წარმატებებს გისურვებთ და მადლობა რომ ასე დილაუთენია თქვენთვის არ არის ხოლმე ეს არტისტებისთვის. იოლი ამბავი. ძლივს დავით ახმეთ აი სამღერიც არ დაგვაკისრეთ. თორე ზოგჯერ მქონია შემთხვევა 9-ზე მობძანდით და შეგიძლიათ რამე გვიმღეროთ კიდეც. ეს რომ იცოდეს რას ნიშნავს მთელი სახმოსიმების გაღვიძებასთან არის დაკავშირებული, ამას არ შემოგთავაზებდნენ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. წარმატებას გისურვებთ. შევახსენოთ მაყურებლებს, სტუდიაში საუბრობდნენ სოპრანო თამარ ივერი და ბანი გიორგი ანდღულაძე და საპრემიერო ჩვენებები გრძელდება კვლავაც თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში და როდის იქნება პირველი წარმოდგენა, ეხა უახლოესი პირველი თუ შეიძლება რომ 16-ში იყო. მინდა ვიწერია რომ 23-ში იქნება და 24-ში. სხვადასხვის კვლავ გრძელდება ეს უცხოელი დირიჟორების და იმგენის ჩამოსვლა, ესე რომ ეს არ იყო ისე რომ პრემიერა და სტუმრები, არა ეს ბოლომდე რაღაც გაგრძელდება სტუმრების ესე ვთქვათ ვიზიტი ამ სპექტაკლებს. ბედნიერ ფრენას გისურვებთ. დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენთან ერთად, ძვირფასო ტელემაყურებლები.
მოგესალმებო. ელისაბედ აბულაძე, გიორგი მერებაშვილი მუშაობდით საათნახევრის მანძილზე. მე მიხარია რომ ხვალაც მექნება თქვენთან შეხვედრის შესაძლებლობა. ნახვამდის. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ნახვამდის.